სიყვარულის ტიპები და სიყვარული თვითონ ზართულია, რადგანაც რთულ ემოციას წარმოადგენს და მარტო ემოციაშიც არ ჯდება. Amiton, ჩვენ interdisciplinarული კვლევის საგანს წარმოადგენს, ბევრი მეცნიერება შეიძლება იკვლევს სიყვარული. Მაგრამ დღეს ჩვენ შევეხებით სიღრმის ფსიქოლოგიის კუთხით, რა არის სიყვარული. Რადგანაც რაციონალური წვდომა საკმარისი და ამომწურავი არ არის, რადგანაც სიყვარული საკრალური საიდუმლოა, რომელსაც მაშინ წვდებით, როცა მას უშუალოდ განვიცდით. Მაგრამ ამ განცდის გამოსახატავად სიტყვები და ცნებები საკმარისი არ არის და ამომწურავ ახსნას არ იძლევა. Ამიტომ განცდაზე დაფუძნებულ ცოდნას გნოზის ეძახდნენ ბერძნები. Ანუ ის ცოდნა წიგნიერი, რომელსაც ჩვენ კითხულობთ, მაგრამ არ გაგვიცდია, ეს ცოდნა არ არის, არის ინფორმაცია. Და ამიტომ აქ განხილული, ასე ვთქვათ, ასპექტები იქნება მიახლოებითი და ფარდობითი. Tu გამოვიყენებ აი რეცეპტიულ მედიტაციას და მედიტაცია არის ეს არის ხერხი რომ ჩაწვდეს საგნის არს და ჭრეტით მიიღწევა ეს. Ამიტომ არსებობს ერთ-ერთი მედიტაციის ფორმა, რეცეპციული მედიტაცია და ამპლიფიკაციის მეთოდია იუნგის მიერ მოგონილი, რომელიც ნიშნავს რომ შენ უნდა უტრეალო ერთ საგანს სხვადასხვა კუთხით. Და ნელ-ნელა ის გაიხსნება. Tavi sahes iches, ho? Ho, ma, amitom, ert-erti metode es receptivuri meditatsia nishnavs, ro garkveuli gamonatkvamebi gaiazro, svadasva gamochenili adamianebis mier. Ai magar siqvaruli ipuchkneba ik sadats motkhovnebi ar aris. Siqvaruli tavisuflebis qvavilia, tu mas dauflebas vechtebit, tu mis dauflebas vechtebit. Ის როგორც მიწიდან მოწყვეტილი ყვავილი ვაზაში მოთავსებული კვდება. Სიყვარული ჭკნება, როცა იწყება შედარება. Სიყვარული შენახვა როგორც ქონების ფულის შეუძლებელია. Მას ვერცერთ სადაზღვევო კომპანია გარანტიას ვერ მოგცემთ, რომ ის გაგრძელდება. ხო? Ai შრომა და სიყვარული, ai ადამიანურობის ქვაკუთხედი, ფროიდი ესე თვლიდა. Შრომა და სიყვარული და შრომა. Დანტე სიყვარული ამოძრავებს ვარსკვლავებსა და მზეს. კონსტანტინე კაპანელი სიყვარულის მიზანი ეგოისტურია, ხოლო პროცესი კოსმიური. Თითოეულ ამ გამონათქვამს, რომ ჯღრმა ჩაუფიქრდე და განიხილო ბევრ დიდ ინფორმაციას გაწვდის. Ნამდვილ სიყვარულს ყოველთვის შვენიერების ბეჭედი აქვს დასმული სტენდალი. Ფროიდი კიდე იმისთვის რომ ავად არ გავხდეთ, აუცილებელია სიყვარული. Ფროიდი წერს დამოკიდებულ. ლევ ტოლსტოის ერთ-ერთ თავის მოთხრობაში მოგვითხრობს ამბავს დაცემული დაუმორჩილებელი ანგელოზზე, რომელიც დამხობილ იქნა დედამიწაზე და გამოჩნდა ადამიანის ფორმით ფრთების გარეშე და შიშველი ერთ-ერთ პატარა რუსულ სოფლის სასაფლაოზე. გამლელ მეწავეს შეეცოდა, ჩააცვა, დააპურა და თავშესაფარი მისცა და შეგირდღად მოაწყო. გავიდა წლები და ანგელოზმა უჩვეულო სინათლი წარსდგა მის წინაშე, ამ მეწავეს წინაშე და მეწავე მიხვდა, რომ ის არაჩვეულებრივი წარმოშობის იყო. Ანგელოზმა გაუმხილა თავისი ამბავი და დაზინა, რომ მიწაზე იქამდე უნდა ყოფილიყო, სანამ არ გაიგებდა რითი ცხოვრობენ ადამიანები. ახლა მან გაიგო და მისი წასვლის დრო მოვიდა, რომ ადამიანები მარტო თავისთვის ვერ იცხოვრებენ, რადგან მათ ერთმანეთის სჭირდებათ და სიყვარულია ის, რითაც ისინი ცხოვრობენ. Ამ ფუნდამენტურ ფაქტს ხაზს უსვამდა ბევრი პოეტი, მწერალი, ფილოსოფოსი, მაგრამ პარადოქსალურია, რომ ნაკლებად ფსიქოლოგები. ერთ-ერთი ძალიან ისეთი კარგი გამოკვლევა, უფრო სწორედ, რომელიც ეტყობა ამ გნოზისზეა, ეს არის სტენდალის ტრაქტატი სიყვარულზე. Მის გამოყოფს სიყვარულის ოთხ კატეგორიას.
სიყვარული ვნება, ელოიზას და აბელარის სიყვარული. როდესაც ორივე განიცდიდა იმას, რომ დიდ ვნებას, ეს არ არის ფიზიკური ვნება. მარტო ვნება ხშირად დაყავთ ფიზიკურ განცდებამდე, ეს არ არის მარტო ფიზიკური. ეს არის ძლი, როცა მოცულიყარ მთელი შენი არსებით, ხო? და ელოიზა ამბობდა, განა არსებობს კი მსოფლიოში დედოფალი და მეფე, რომ ჩვენი არ შურდეს. ისე კარგად ავარდ. მეორე ტიპის სიყვარულია სიყვარული ტოლოა, რომელიც მე-18 საუკუნეში პარიზში იყო გამეფებული და აღწერილია იმ დროის მემუარებსა და რომანებში. კრებილიონი, შამფორის, დიუკლო, ქალბატონ დესპინეს მიერ. ამ ტიპის სიყვარულში ყველაფერი ვადისფერებში უნდა იყოს. სადაც უსიამოვნო არასდროს არ უნდა გაერიოს, რადგანაც ეს იქნებოდა კარგი ტონის, ტაქტის, ტრადიციისადმი ერთგულების დარღვევა. ამგვარ სიყვარულში ვნება თითქმის არ არის. აქ სიკოხთავე და მოხდენილობა სჭარბობს, რადგანაც ბევრი ჭკუა აქ. მესამე ტიპი სიყვარულის არის ფიზიკური სიყვარული და სტენდალი ჯამთელ ლამაზ გლეხის ქალთან სიამოვნებას ადარებს. მეოთხე სიყვარული არის პატივმოყვარეობა. სიყვარული პატივმოყვარეობა კაცების უმრავლესობას, განსაკუთრებით საფრანგეთში, სურდათ ქალების ფლობა და ისინი მათ ფლობდნენ როგორც ლამას ცხენებს. ეს პატივმოყვარეობა შობს აღტაცებას. ჰერცოგინა დეშონი ამბობდა, რომ ბურჟუას თვალში ჰერცოგი ქალი ყოველთვის 30 წლის არის. იმიტომ ჰერცოგინა როგორ შეიძლება ეს ცუდი იყოს? ან ის ქალი კი არ უყვარს მისი წოდება. ეხლა სიყვარულის სტადიებს აღწერს სტენდალი. პირველი არის აღფრთოვანება. მეორე სტადიაში წინასწარ თქმობა, როცა შეყვარებული წარმოსახვაში წარმოიდგენს შეყვარებულის კოცნით გამოწვეულ სიამოვნებას. მესამეა იმედი. მეოთხე სიყვარულის ჩასახვა. მეხუთეა პირველი კრისტალიზაცია. კრისტალიზაციას სტენდალი ეძახის, რასაც შემდეგ ასე ვთქვათ, ეს არის, როდესაც შენ აღმოაჩენ შეყვარებულში სულ ახალ და ახალ სრულყოფილ თვისებებს. და მას მოყავს მაგალითი, რომ ზალცბურგის ერთ-ერთ ბაღში გადააგდეს ტოტი, მე რომ დაბრუნდნენ ამ ტოტზე ეს თოვლის ფიფქები ისე იყო გამოსახული, რომ ბრილიანტს გავდა. და აქ ხშირად ადამიანი შეყვარების პროცესში მიაწერს, პროეცირებას ახდენს, იმის ისი მოთხოვნილებაც აქ უგებიძეს. მაგრამ არსებობს კონსტრუქციული პროექცია და არსებობს, ასე ვთქვათ, ავადმყოფური ნევროტული პროექცია. შემდეგი არის ყოყმანი და ეჭვები. და მეორადი კრისტალიზაცია ბოლოს. კრისტალიზაცია შეიძლება არ შედგეს. მაგალითად, მამაკაცი არ შეყვება სათნო დარბაისელ ქალს, რომელმაც გაიგო მამაკაცის სასაცილო და მიუღებელი საქციელის შესახებ წარსულში. საბოლოოდ ეს კაცი აუტანელი ხდება მისთვის, მიუხედავად იმისა, რომ წარსულში ჩადენილი ეს საქციელი არ ამცირებს ამ მამაკაცის ღირსებებს. უბრალოდ კრისტალიზაციის პროცესი არ შედგა. ეხა ფროიდის აზრი. ფროიდი თვლიდა, რომ ჯამთელი სიყვარული ჩამოყალიბებას ხელს უშლის ფსიქოსექსუალური განვითარების შეფერხება, რომლის დროსაც ხდება პრეგენიტალურ ფაზაზე დაფიქსირება. ხშირ შემთხვევაში ოიდიპოს კომპლექსი გადაუჭრელია ამ დროს, ინფანტილური სიყვარულის დროს. ეს რა არის, რომ როდესაც შენ სიყვარულის ობიექტზე ხარ დამოკიდებული და არა ხარ ზრდასრულ პოზიციაში, ანუ შენ ხარ როგორც ბავშვი დამოკიდებული მასზე, მის გარეშე არაფერი შეგიძლია. შემდეგ ფროიდი განასხვავებს ნარცისტულ და ობიექტ სიყვარულს. ნარცისტული სიყვარულია, როცა ლიბიდო, სასიყვარულო ენერგია, ენერგიის ინვესტირება ხდება საკუთარ სხეულზე და საკუთარ თავზე. ასეთ ადამიანს არ შეუძლია ლიბიდო წარმართოს სხვა ადამიანზე.
მას თავისთავად უყვარს. ხოლო ობიექტი ყვარულის დროს კი ეს ლიბიდოს ინვესტირება ხდება სხვა ადამიანზე და მას ჩვენ ვეძახით სიყვარულს. Genitaluri siquarule are zrdasruli da gulesqobs uangvaro siquarulis. Me imito mcirdebe, radganas miqvarxal, ise araferi shear mcirdebe. Me imito magirchie ro shena ravitas sargebeli arama. Me khonebats mak, jamtelobats mak, chquats mak, ubralo magirchie. Meore ushenot rameshveleba, es uko infantiluri siquarulia. Freud-i tulis rom siquaruli da shroma adamianobis kvakutkhes tsarmoadges. Da es aris realobis printsipis gamokhatuleba. Vis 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 shromobs da zdasuli siquaruli sheozle is realobashi imqopeba. Kholo siamounebis printsips vins mizdes es aris nevrotiki, zhan es ukatsravat kaleptan kali da aristokrati. Vigotsnebebshia. Canu hoțele meu și ea, sunt salvațare. Sor proba, romelit zan cargi ritualia, proidis azrit, profesorul clasicului psicoanalizis, sublimația sarmoadgen, sau sexualul instinctis, surulat gamovline vizite, gantirtis și uzlevlovis gamo, dacă mă opileve, sublimații zgzit htevare. Siguarulis compensația și el va mohte să roțe mohuții cali, cali zahli, asco, mohuții martohela, mamacați, statuet kepsavroeps. Am guarat Freud, ter se amaze, pirele, colcul, colcul, compensire, vas, ahtens, zahtanul tertovit, holomeore, mravalit, holomeore, sasiguarul, gamarjuvebis, iluzia sikmis. Oela colecționeri, garcoulțila, Don Juania, Freudist. Ევრი უნდა ერთი მეორე დაკრო. Გამოჩენილი ესეთი ის იყო, რა ქვია, თერაპევტი ბერგმანი სამუდა ცომფულ სიყვარულში მეტგაცრებულ ქალებს კბილეულობის მაღაზიებში ნახავთ. Ანუ კომპენსაცია ხდება შოკოლადის ჯამით. Adleri, მეორე წარმომადგენელი სირმის ფსიქოლოგიის, ადლერის აზრით, იმისთვის რომ ქორწინებისა და სიყვარულისთვის მზად იყოს ადამიანი, მას პირველ რიგში განვითარებული უნდა ჰქონდეს სოციალური გრძნობა. Ეს არის სხვისი ინტერესებით დაინტერესება. Ეს არის სოციალური Gemeinschaftsgefühle, გერმანულად ეს. Და სოციუმში ადაპტაციის უნარი. Amis garda bavshobidan zdrasul asakamde adamianma seksualuri instinktis kultivireba aghzda unda moakherkhos rata misi normaluri dakmaqupileba moakherkhos khortsinebasa da ojakhur tskhovrebashi siqvarulis nichi unaroba da midrekilebebi chadebulia im prototipshi romelits adreul bavshobashi qalibdeba da am prototipis shestsavlit shesadzlebelia gansazghrot ის სირთულეები, რომელიც სიყვარულის სფეროში მოზრდილ ადამიანს ემუქრება. Адлери ხას უსვამს ყველა სექსუალური პერვერსიის დროს საერთო ფაქტორების არსებობას და 1917 წელს კაფიოთ აყალიბდება შემდეგ პრინციპებს. ყველა პერვერსია, ანუ გადახრა, მამაკაცსა და ქალებს შორის მზარდი ფსიქოლოგიური დისტანციის გამოხატულებაა. Perversia წარმოადგენს ნორმალური სექსუალური ცხოვრების წინააღმდეგ გამბოხებას. Ის წარმოადგენს არაცნობიერ ხრიგს, რომელსაც მიზნაც აქვს დასახული დაამციროს, გააუფასოს ნორმალური სექსუალური პარტნიორი და ამით გაზარდოს საკუთარი თვითშეფასება. Ამ დროს ყოველთვის არსებობს გარკვეული ბრაზი ნორმალური სექსუალური პარტნიორის მიმართ. Კაცებში პერვერსია კომპენსატორული მცდელობაა, რომელიც ქალის გადაჭარბებული ძალაუფლების, ხოლო ქალებში კი კაცის გადაჭარბებული, ასე იგი, ძალაუფლების წინააღმდეგ მიმართული. ეხა იუნგის მიხედვით, სიყვარული არის გამთლიანების საშუალება. Ეს არის საკრალური ქორწინება, სადაც ხდება სინთეზი მამაკაცური და ქალური საწყისის.
რომლის დროსაც ადამიანი თავს სრულყოფილად გრძნობს და ის ასახულია პლატონის მითში. Იცით თქვენ მითი, რომ დროს ადამიანი იყო სრული, სრულყოფილი, გაუტოლდა ღმერთს და ნემეზისი მოხდა, ღმერთმა დასაჯეს, ზევსმა დასაჯა და გაყოვრათ. Ამის შემდეგ ადამიანი ეძებს თავის მეორე ნახევარს. Ეს არქეტიპულია, რადგანაც მე მეგონა, რომ გაუმარჯოს ჩვენ მეორე ნახევარს მარტო ქართველებს, არა ირლანდიელებსაც რა, ყველას თითქოს. ქალის როგორც მეორე ნახევრის, ასე ვთქვა, ცნება. იუგის აზრით, ყველა მამაკაცი ატარებს შინაგან ევას, ხოლო ყველა ქალი შინაგან ადამიანს. მამაკაცში შინაგან ქალს უნდა სამშვინელის არქეტიპს იუნგი ეძახის ანიმას. Ეს არის ქალური ხატი, ქალის ხატი, რომლის უკან დგას მამაკაცის, ასე ვთქვათ, მოდი ესე ვთქვათ, რომ ადამიანი არის ბისექსუალური, მამაკაცში სჭარბობს, უპირატესია ქალური, მამაკაცური, ასე ვთქვათ, თვისებები, ხოლო ქალური არის განდევნილი. რაც მას აკლია. აი ეს განდევნილი, აი ეს ნაწილი მისი ანიმა არის სამშვინელის არქეტიპი. ანუ ის, რაც მამაკაცს აცოცხლებს, რაც მას ენერგიას აძლევს, რაც ეს ქალური საწყისი არის ეროსი. მამაკაცში ნაკლებად არის გამოხატული ეროსი. ეროსი არის კავშირების ღმერთი. კავშირების დამყარების უნარი ნაკლებად აქვს. ხოლო მას უფრო განვითარებულია გლოგოსი. Უფრო თასის კი არა აქვს, ხმალი აქვს უფრო განვითარებული, რომელიც ანაწევრებს, ერთმანეთისგანს ანსხვავებს, სინათლე შეაქვს, ანუ დიფერენცირებას ახდენს. ეს ხატი, ანიმა, ეს არის ოთხი სტადიით ან ფორმით ვლინდება მამაკაცში. ეს არის მიწიერი ქალი, ევა, ელენა, მშვენიერი ქალი, რომელიც მამაკაცს აზიარებს, მშვენიერების სამყაროს, რომელიც წარმოადგენელია მშვენიერების სამყაროს, ანუ ესთეტიურად ზრდის მას. წმინდა ქალი, ეს არის მარია, და ბოლოს ბრძენი ქალი, ეს არის სოფია. ასევე ქალში წარმოჩინდება შინაგანი მამაკაცი, რომელიც იუნგის ეძახის ანიმუს, რომელიც ქალის წინაშე წარსდგება. პირველი, როგორც ფიზიკურად ძლიერი მამაკაცი, რომლის გვერდით ქალი დაცულად გრძნობს, ათლეტური გარეგნობის, ფართოხრების მქონე მამაკაცი. მეორე არის პოეტი და მწერალი, რომელიც ჩვენიერებას აზიარებს ქალს. მესამეა სახელმწიფო მოღვაწე და ბოლოს სულიერი მოძღვარი. ეს მამაკაცური ამ ოთხი ფორმით წარსდგება, ეზიარება ქალი მამაკაცურ, ასე ვთქვათ, საწყის. თუმცა არის სხვა საწყის, სხვა არქეტიპებიც, რომელიც მამაკაცური, მისი აზრით, ეს ანიმა მამაკაცს უყვარს ერთი ქალი სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ვარიანტებით. ქალს ბევრი ზეგავლენის ქვეშ არის, სხვადასხვა სულების, ის სულის არქეტიპია. ეს ანიმა აერთიანებს რამდენიმე იდეას, ეს მარტივად არ არის. ანიმა შეიძლება იყოს ნარცისტული სიყვარული, რაც საკუთარი თავისადმი მეტნაკლებად არაცნობიერი სიყვარულის პროექციაა სხვაზე. მამაკაცს უყვარს ქალში ის, რაც მისია. მეორე, დედის იმაგო, რომელიც სხვადასხვა ავტორის მიერ განსხვავებულად იყო აღქმული. მაგრამ ნიცშე თვლიდა, რომ ყოველი მამაკაცი თავის თავში დედისგან წარმომდგარ ქალის ხატს ატარებს და ამ ხატის შესაბამისად მას ან ეყვარება და პატივისცემს ქალს, ან მათ მიმართ ზიზღის გრძნობა ექნება. იმის და მიხედვით, თუ ამ დედის ხატის მიმართ როგორი დამოკიდებულება. კარლ ნისერის მსგავსას ავითარებდა, როცა კაცს იმ შემთხვევაში შეუყვარდება ქალი, ის ფიქრობდა, თუ ის მას რომელიმე წინაპარ ქალს აგონებს თავისი იმიდან, გვარიდან. მესამე,
პირველი სიყვარულის გადატანა სხვა ქალებს. Აი, იმას მაგონებს პირველ სიყვარულს და მეოთხე ანიმის ცნება გულისხმობს იმას, რომ საყვარელი ქალის ტიპი მამაკაცის ფსიქოფიზიკური მეორე ნახევრის ამსახველი ტიპია. და ეყრდნობა ადამიანის ბისექსუალიზაციას ვილაპარაკე. დაუშვათ, უხეშად რო ვთქვათ, მამაკაცი არის სამი მეოთხედი კაცური და ერთი მეოთხედი ქალური. თუ ის შეხვდა ისეთ ქალს, რომელსაც სამი მეოთხედი ქალური აქვს და ერთი მეოთხედი მამაკაცური, იქ იქნება აი ეს ინტუიციური ერთი ნახვით შეყვარება. ასეთ ქიმიას ეძახიან, ის ფსიქოლოგიური ქიმიაა და არა ბიოქიმიური. და რადგან სხვა სიტყვა და ვერ გამონახეს და ეს ღრმათ არ შედიან ამ იმაში, ახსნაში, ამიტომ დაარქვეს ქიმიაა რა, ადრენალინი გამოგეყოფა და თუ ანიმა როგორც წესი სხვადასხვა წახნაგის მქონე ერთი ქალის ტიპით არის წარმოდგენილი, ანიმუსი მამაკაცის ბრავალ ტიპს მოიცავს. ახალგაზრდა ქალში ანიმუსის მშობლის ტიპის მასზე მოზრდილი მამაკაცით გატაცებაში ვლინდება. მოზრდილ ქალში ანიმუსის ობიექტს შეიძლება გამოჩენილი სპორტსმენი, მსახიობი ან კრიმინალი წარმოადგენდეს. მოხუც ქალში ექიმი, მღვდელი ან გენიოსი, რომელსაც ვერავინ უგებს. ხშირად ანიმუსი ქალის მიერ ქმრის და სხვა მამაკაცების დამახინჯებულ აღქმაში ვლინდება. ასევე ქალის ჯიუტ ირაციონალურ შეხედულებებში, რაც ხშირად გამაღეზიანებელი ჩხუბის და კამათის წყაროა. ის, რაც ადლერი აღწერს როგორც მასკულინურ პროტესტს, იუნგის მიხედვით ანიმუსით შეპყრობილ ქალს ნიშნავს. მაგრამ თუ ქალი ანიმუსთან სწორ ურთიერთობას დაამყარებს, მაშინ იგი ინტელექტუალური სიმწიფისა და ბალანსის წყაროდ იქცევა ეს ანიმუსი. იუნგის აზრით, სქესობრივი სიყვარული შეიძლება ეგოდან მოდიოდეს ან თვითებიდან. ჩვენ ვილაპარაკეთ, რომ ორ ცენტრს ყოფს. ერთი არის მე, ცნობიერების ცენტრი, მეორეა მთლიანად ფსიქიკის ცენტრი, რომელიც მოიცავს როგორც არაცნობიერს, ისე ცნობიერს. და თვითებას ეძახის ამას. იუნგიანური მიდგომის თანახმად, სწორფრობა რომანტიკული სიყვარულის ჩამოყალიბებას უწყობს ხელს და შესაძლებელია არა მეს, არამედ მაღალი მეს სელფის თვითების გამოღვიძების საშუალებად იქცეს ორივე პარტნიორში. იგი რომანტიკული სიყვარული ღვთაებრივი სიგიჟის, ანუ მიჯნურობის არქეტიპის კონსტელირებას ახდენს. ამ დროს წყვილი თავისუფლდება მესგან, უფრო სწორად თვითობისადმი მორჩილებას განიცდის. სიყვარულში ადამიანი კარგავს მეს, მაგრამ იძენს თვითებას. რომანტიკული სიყვარული ევროპაში ტრუბადურების და მენესტრელების გზით იმკვიდრებს თავს. პირველი ტრუბადური რუჟემონდის აზრით უილიამ მეცხრე იყო პუატიეს გრაფი და აკვიტანიის ჰერცოგი. ის წერს უცნობი ქალისადმი ერთგულებაზე. იმიტომ რომ აი რაინს, რადგანაც მას ნებისყოფა უფრო ჰქონდა განვითარებული, უნდა ებრძოლა, მისი მეორე მხარე ეროტიული პოეტური თქუნებოდა. ამიტომ აი ამ ქალთან ურთიერთობით ის ხვეწდა თავის ეროს. და კაი პოეტებიც იყვნენ ამავე დროს, ერთდროულად. ეს კონცეფციას სუფიზმთან თანხვედრაშია, რომლის თანახმადაც სიყვარულში საკუთარ მეს დაკარგვა მაღალ მეს შეძენით სრულდება. სუფიზმში არაბული ცნება ფანა არის ზმნა, რომელიც გაქრობას, გალღობას ნიშნავს. ის ნიშნავს ინდივიდუალური მეს გალღობას უნივერსალურ არსებაში. ფანა არის ექსტაზის მდგომარეობაში ღვთაებრივი სილამაზის ჭრეტა და ამ ფანას გაქრობის დროს ადამიანში იღვიძებს ტრანსპერსონალური მე, იუნგიანური ფსიქოლოგიაში ცნობილი როგორც თვითება, ანუ სუფის ენაზე ბაკა. რუმი ეს აღწერს ასე, ამას ადარებს ძმრის თაფლის ოკეანეში გალღობას და მასთან შერწყმას.
Ai să te roți că nu ești atvar telegrame argzine, să roți că ușe nu atvar mevervizine. Omertma daloțo seris ori uzil loba, da, cansuaba maciori. Ești rumie, ha rumie, rumie, da, ești psicoanaliză, echidan seshulob, să se te adamiene bizgan, pe ragațas. Anu, supis și are roșien, rodesat, și în mesivițe, și în magal mesidzen. Utilitarul tău să zici te zrare. Rasla paragop și intra în vasul des. Eha avea o tva humanisturi psihologii, da, gamocenile americele psihologii, humanisturi psihologii se erterti purzem de bele, Abraham Maslow stă în afară, dar se bob psihoarului se ori tipi. Deficituri psihoarului, mindar o vinmes bucoarde, Andrus Adamiani, damochi de bule, scris, aghiare baz. Da, es maslo sa idem gamodis, rom arsebs ori tipis midgoma samqarosadme. Erti egoisturi, angarebiani, rotsa sqvebi gchirdeba, chveni miznebis misaghtrevat. Meore uangaro. Amitom ansqvaebs ori tipis siqvarulsa. Angarebiani siqvaruli, anu di de siqvaruli, deficituri, de siqvaruli bi, esare being in love. Რომელიც ითარგმნება ყოფიერი, სრულყოფილი სიყვარული, რომელიც უფრო ობიექტურია, რომელიც ადამიანს ხედავს ობიექტურად, არ მიაწერს არაფერს ისეზე და რასაც ობიექტურად ხედავს, ის უყვარს. და ეს სიყვარული მიმართული ადამიანის ობიექტურ აღქმაზე და მის უანგარო დახმარებაზე და ზრუნვაზე. ამ სიყვარულის დროს ადამიანი მთლიანად არსებობს, მთლიანად ახარებს ეს სიყვარული ადამიანს და ატკბობს. ის თავისუფალია ყოველგვარი მიკუთვნებულობისგან, ატარებს პატივისცემის ხასიათს და არა პრეტენზიული არ არის. ამ სიყვარულით ვერ ვძღებით და მისი წყურვილი გრძელდება უსასრულოდ. მასლოუ თვლის მეოცე საუკუნეში. Დრომას უფრო აღვივებს და აძლიერებს. ის არის მიზანი და არა საშუალება. ადამიანი მას არ იყენებს რაიმეს მისაღწევად, ის უანგაროდაც წმინდა. აი ეს being love-ის, ანუ ბი სიყვარულის დაკავშირებული შეგრძნებები უფრო ახლოს დგას ესთეტიკურ და მისტიკურ განცდებთან. ამ ტიპის სიყვარულს აღრმა ფსიქოთერაპიული ეფექტი ადამიანზე. Მას ახლავს ამაღლებული და ფასიური სუბიექტური განცდები, ვიდრე დეფიციტურ სიყვარულს. მაგრამ არსებობს ესე ცალკე ეს ხელოვნური დაყოფა პრინციპში, არსებობს რაღაც სხვადასხვა შენაზავი ამ ორი სიყვარულის. ხო? არსებობს ადამიანები და უმრავლესობა, რომელშიც ორივე სახის ეს სიყვარული არსებობს. დეფიციტურიც და ის მეორეც. Am tipis cone adamiani vi naclebe te ciuani, damu ki de bel ni arian, da practicul ni arian, practicul ebi arian. Da ertmane ce hmare bian tfit realizația și țin sloaș. Ak, țire dozitari și potva, da mtruli ganțoba, deficitul si parul tan mimart ședarebit. Bisi parul is dros, partners შეყვარებული აძლევს წარმოდგენას საკუთარ თავზე და აგრძნობინებს, რომ ის სიყვარულის ღირსია. Და ამაზე დაყრდნობით ფრომი წერს, რომ სიყვარულის ერთ-ერთი თვისება ზრუნვა. თუ ადამიანი გეუბნება, რომ ყვავილები მიყვარს და არ წყავს, არ უყვარს, ეს სიტყვით ამბობს უბრალოდ. Მაგრამ არსებობს სიყვარულის საშიშროებები, რომელსაც მასლო ხას უსვავს, ეს არის კატეგორიზაცია. როცა ჩვენ ვაკუთვნებთ ადამიანს რომელიმე კლასს, ეს იქნება სოციალური თუ ესთეტიკური. და ის მე ამ იარლოს დადეს თემი ცხოვრება. ფრომი აღნიშნავს ასევე, რომ სიყვარული ეს ყოფიერების ერთ-ერთი ფორმაა, სრულყოფილი და მისი ნიშნებია ზრუნვა სხვა ადამიანზე, ვინც გვიყვარს, მისი შემეცნება. კარგად ვიცნობთ სიყვარულის თვალი, კარგად იცნობს მეორე ადამიანს.
მის თვისებებს, მის ხასიათს. ხშირად ეკითხები, აბა მოყევი როგორია შენი მეუღლე? რა ვიცი, რა მოყვა, რა გითხრა, არც ვიცნობ. შემდეგ პატივისცემა, რომელიც ლათინურიდან მოდის, respect და respicere, მიმიღე ისეთი როგორიც ვარ. Da, პასუხისგებლობა, ეს არის უნარი პასუხის გაცემა, responsibility. Ეს არის უნარი პასუხი გასცე, როცა ვინ რაღაცას გთხოვს, ამის უნარი გაქვს, რომ მისცე. Როგორც დედა აძლევს შვილს, ხო? Da, ფრომი სიყვარულს ხელოვნებად მიიჩნევს და აღნიშნავს, რომ ადამიანი სიყვარულს ჯერ თეორიის დაუფლებით, ხოლო შემდეგ პრაქტიკისათვისებით სწავლობს. Ან როგორც ხელოვნებაში ჩვენ ვაბიშობთ, რომ ხო, ასე აკაც საჭიროა. Მე რა შევეხებით ამას. Შემდეგ არის ამერიკელი ფსიქოლოგი რობერტ სტენბერგი, რომელმაც სრულყოფილი სიყვარული ინტიმურობის, ნების და მოვალეობის ერთობლიობად აღიქვა და შემოიღო სიყვარულის სამკუთხედის თეორია. Და სამი კომპონენტი აქვს, ეს არის ინტიმურობა, გამოიხატება ახლო ურთიერთობის სურვილით, მეგობრობით გარკვეულწილად. Მეორეა ვნება, უბიძგებს ადამიანს რომანტიკული, ფიზიკური, სექსუალური ურთიერთობებისკენ და მესამეა მოვალეობა. ამაში მოიაზრება ორი ადამიანის სურვილი და ქცევა ერთმანეთის წარმატებებს შეუწყონ ხელი და იბრძოლონ სხვადასხვა მიზნების მისაღწევად. Ამ კომპონენტების ნაზავი ქმნის კონკრეტულ სიყვარულს, ხოლო მათი დოზები სიყვარულის გძალას განსაზღვრავს. Და დღეისთვის ესე იგი ესე ექვსი ტიპია სქესობრივი სიყვარულის. Ეს არის ეროსი, ლუდუსი, სტორგე, პრაგმა, მანია და აღაპე. Თითოეული განვიხილოთ მოკლედ. ეროსი არის ვნებიანი, ფიზიკური და ემოციური სიყვარული და ერთმანეთისთვის პარტნიორებს უსაფრთხოების პირობებში სექსუალური და ესთეტიკური სიამოვნების მინიჭება სურთ. ეროს უკვალურად ჩვენების სიყვარულს ნიშნავს, ეს არის უკიდურესად ვნებიანი გრძნობით ინტენსიური ტიპის სიყვარული. ეროტიკული სიყვარულის ზეგავლენით შეყვარებულები ერთმანეთს ირჩევენ ინტუიციით, ქიმიით, რაც თქვით ახლა. Აქ ადგილი აქვს ერთი დანახვით შეყვარებას. ეროტიული შეყვარებულები ქორწინებას განიხილავენ როგორც გახანძლიებულ თაფლობის თვეს, ხოლო სექს როგორც საბოლოო დამამაგვირგვინებელ ესთეტიკურ განცდას. ისინი უიმედო რომანტიკოსები არიან. ეროტიულად შეყვარებულმა უნდა ყველაფერი გაუზიარო შეყვარებულს და ყველაფერი იცოდეს მის შესახებ. ისინი ერთმანეთს იდეალიზირებული ფორმით ეპყრობიან. შეყვარებულის მხრიდან კრიტიკა ტკივილს იწვევს, ხოლო განშორება აგონიასა და სასოწარკვეთილებას. სხვა სტილის სიყვარულის მქონე ადამიანებისთვის ეროტიული სიყვარული განიხილება როგორც არარეალისტური ან ფანტაზიის ხაფანგი. ეს ფანტაზიაში ხარ. ამ სიყვარულის უპირატესობა მდგომარეობს იმაში, რომ ემოციების და ჰარმონიების იმაში, რომ ჰორმონების ზეგავლენით ღრმა კავშირი მყარდება შეყვარებულებს შორის და სიამოვნება და სიყვარული ალტერნატიულად აძლიერებენ ერთმანეთს ფიზიკური ლტოლვა და ფსიქიური სულიერი ერთობის ზნობა. სქესობრივი აქტი დაკმაყოფილებას, ასევე მასლო, მოთხოვნილებათა იერარქიაში ერთ დონეზე დგას შიმცირთან და თავშესაფარის ქონასთან და ის საერთო ინტერესის და სქესობრივი ჯანმრთელობის შენარჩუნებას უწყობს ხელს. უარყოფითი მხარეებია მიზიდულობის დაქვეითების და ფანტაზიის სამყაროში ცხოვრების საფრთხე, რომ შეიძლება მოწყდე რეალობას. უკიდურესი ფორმით ის გადადის გულუბრყვილობაში და მაგალითებია რომეო და ჯულიეტა, ტიტანიკი კიდე ზოგი ასახელებს. ლუდუსი სიყვარული თამაში.
Ce oare buleți gartoba sur? To have fun. Isini are zeben ar urtiertobes, ishviatan an saertot aram qareben ghrma urtiertobes partnertan da amiton erdroula sheleva qavdes sva partnerets. Urtiertobisas isini aruziareben tavis azrebsa da gznobebs tavis partnerets gansakutrebit mashi rotsa isini partnerisgan sargebels elodebia. Ამავე დროს ისინი უშვებენ, რომ პარტნიორი მსგავსად არის განწყობილი მათ მიმართ. ლუდუსის ქონე შეყვარებულები არიან მოთამაშეები. ისინი აბრაზებენ ერთმანეთს და ანებივრებენ და თამაშობენ უვნებელ ხუმრობებს. განშორების შემდეგ ადვილად ივიწყებენ ერთმანეთს და ადვილად პოულობენ ჩანაცვლებას. Სიყვარულისა და ყურადღების მოპოვება თამაშის ნაწილს შეადგენს. Ისინი იწყებენ ურთიერთობას, რადგან ამაში გამოწვევას ხედავენ. Ლუდუსის სტილის მქონე ადამიანები ქორწინებას განიხილავენ როგორც ხაფანგს, ტყვეობას და ღალატი მათთვის მისაღებია. ბავშვებს აღიქვავენ როგორც დედის ნაყოფიერების და მამის მასკულინურობის ნიშანს. Ისინი განიხილავენ სექს როგორც სპორტს, სადაც გამარჯვებას და დამარცხებას აქვს ადგილი. Ამ სტილის უარყოფით მხარეს წარმოადგენს ღალატის დაშვება და თავის უკიდურეს ფორმაში სექსუალურ ადიქციად შეიძლება იქცეს. Და აი ეს სახიფათო თამაშები ფრანგული ფილმი რო არის, აი ქარი, ზოგჯერ ტრაგიკულადაც ტარდება. Სტორგე ის ნელ-ნელა ვითარდება და მეგობრობიდან და ხანგრძლივი თანაცხოვრებიდან მოდის. Და უფრო საერთო ინტერესებს, ერთმანეთისადმი ერთგულებასა და თავდადებულობას ეფუძნება, ვიდრე ვნებას. ეს ოჯახური სიყვარული, ეს არის ცოლ-ქმრული, და-ძმური, მამა-შვილური, დედა-შვილური სიყვარული. იგი მოითხოვს გარკვეულწილად ოჯახურ ერთგულებას, პასუხისგებლობისა და მოვალეობის გრძნობას და უფლებების დაცვას. Საცხოვრებელი სახლი და ოჯახი არის წმინდა ადგილი ოჯახის წევრებისთვის. Გაჭირების ჟამს ოჯახის წევრები ერთიანდებიან. Ისინი ერთმანეთს პატივისცემენ და ავლენენ ამას როგორც ოჯახში, ასევე მის გარეთ. ნაგავი გარეთ არ გააქვთ რეპუტაციის შენარჩუნების მიზნით. ოჯახის წევრი თავის ოჯახის წევრებზე სასამართლოში ჩვენებას არ იძლევა. Ოჯახის წევრის წინააღმდეგ ამ უკანასკნელის უკანონო ქმედების შემთხვევაშიც კი. Პრაგმა. Პრაგმა ეფუძნება პრაქტიკულობის, პარტნიორების ურთიერთობას, ბიზნეს ურთიერთობებს. ისინი ეძებენ პარტნიორებს, რომელთანაც საერთო ინტერესები აერთიანებთ. მათ აქვს სახურების საკუთარი ცნება, რომელიც რაციონალურ და რეალისტურ პრინციპს ეფუძნება. Ისინი გულახდილად აღიარებენ ურთიერთობაში საკუთარ პრაგმატულ ინტერესებს და პარტნიორის მოლოდინი აქვთ იგივეს. Ისინი ირჩევენ პარტნიორს იმაზე დაყრდნობით, თუ რამდენად აკმაყოფილებს მათ სურვილებსა და მოლოდინებს. პრაგმატული შეყვარებული მზად არის ერთობლივად იმუშაოს საერთო მიზნების მისაღწევად. Практикулობა და რეალიზმი ხელს უწყობს ხანგრძლივი ურთიერთობების შენარჩუნებას, მაგრამ ეს ხდება მანამ, სანამ ფასეულობები და მიზნები რჩება საერთო. Როგორც კი მიზნები აღარ არის საერთო, იშლება. ეს ურთიერთობა თავის უკიდურეს ფორმებში, უტილიტარიზმის და შრომითი გაცვლის პრინციპს ემყარება. ეს ურთიერთობა ტოქსიკური ხდება მაშინ, როდესაც ერთ-ერთი პარტნიორი მეორეს ზედმეტ ერთად აღიქვას. აქცენტი კეთდება ფულის შოვნაზე, ოჯახის ბიუჯეტის ზრდაზე, ბავშვების ზრუნვაზე და ოჯახის სერვისზე. Პრაგმატული სიყვარული, როგორც ფორმა ურთიერთობის, კოოპერაციისა და სიმბიოზის აუცილებლად სიმბიოზის ეს ფორმა, კოოპერაციის და სიმბიოზის აუცილებლად ნეგატიური არ არის. Იგი ხშირად ხდება ესეთ კოლექტიურ კულტურებში. Პრაგმატული სიყვარულის მაგალითებია პოლიტიკური ქორწინება. Მანია, როგორც წესი, პარტნიორს აფასებს აღმატებულად.
საკუთარ თავთან შედარებით დიდ მნიშვნელობას ანიჭებს შეყვარებულთან ურთიერთობას. მათ აქვს ძლიერი სურვილი შეყვარებულის მხრიდან აღიარების. უნდა რომ ყვარებული იყოს. მანიაკალური შეყვარებულს საყვარლის ფლობის სურვილი აქვს ძლიერი და პარტნიორის მხრიდან სიყვარული არის გადარჩენის და ფასეულობათა გამყარების საშუალება. Maniacalul შეყვარებული თავის შეყვარებულის არჩევისას ემყარება უფრო შემთხვევას, ვიდრე გააზრებულ არჩევანს. Და ის შეიძლება გადაიქცეს აკვიატებად, რომელშიც ჭარბობს ფლობის და ეჭვიანობის გრძნობა. Ამის მაგალითია ჯონ ჰინკლი, სულეთ ავადმყოფი, რომელიც შეეცადა რონალდ რეიგანის მოკვლა, იმის გამო, რომ ჯუდი ფოსტერის ყურადღება მიეპყრო. Რამდენიმე პრეზიდენტზე ჰქონდა ეს კვლევა, წერილებს უწერდა, უგზავნიდა. აღაპე არის თავგანწირული, დიდსულოვანი, ალტრუისტური და ქმედითი სიყვარულის ფორმა. შეყვარებული მზადა აიტანოს ნებისმიერი ტანჯვა შეყვარებულის გამო. ეს არის უანგარო ერთგულებაზე დამყარებული ურთიერთობა. Შეყვარებულს განეხილავს როგორც კურთხევას და ზრუნავს მასზე. აღაპეს მქონე შეყვარებული სიხარულს განიცდის უფრო გაცემისგან, ვიდრე მიღებისგან. ისინი ერთგულები რჩებიან პარტნიორის მიმართ, რათა ტკივილი არ მიაყენოს მას და დაშორების შემდეგ მოთმინებით ელოდებიან მის დაბრუნებას. Მათ პატიების, გაგების, ხვეყლის გაღების დიდი უნარი აქვთ. მათი სიყვარული უპირობოა. Ამ დროს საკუთარი მოთხოვნილებების იგნორირების საშიშროება ჩდება. Ამ სიყვარულის უპირატესობა გულუხვობა, ხოლო მისი უარყოფითი მხარეებია დანაშაულის განცდის წარმოშობა და პარტნიორის არასაკმარისი ცოდნა, ანუ არ იცნობს შენ პარტნიორს, ხოლო მისი ავადმყოფური ფორმა, ეგრეთ წოდებული წამებულის პოზიცია. ოდისეაში პენელოპა, ხო, და კიდევ არის რაღაც. O Henry's Gift of Magi. Ეხა ასაჯოული გამოყოფს ასევე სიყვარულის სხვადასხვა ფორმებს. Საკუთარი თავის სიყვარული. ასაჯოული თვლის, რომ ეგოის თავისთავად არ უყვარს. Და ხშირად ჩვენ ვაიგებთ ამას ეგოიზმთან და ნარცისიზმთან. Რა თქმა უნდა, ის რეალურად არსებობს. Მაგრამ ეს ერთადერთი არ არის საკუთარი თავის სიყვარული. დიდი მნიშვნელობა აქვს ამ დროს, თუ როგორ გვიყვარს ჩვენ და რა გვიყვარს ჩვენს თავში. თუ ჩვენ გვიყვარს ჩვენი ეგოიზმი, ეგოცენტრული და სეპარატისტული ნაწილები, როგორც არის სიამოვნების, ფლობის, ძალაუფლების დაუკებელი წყურვილი, მაგრამ თუ ჩვენს თავში გვიყვარს საუკეთესო და ამაღლებული, რაც არსებითი და ფასეული ადამიანში და რასაც ადამიანი არსებითად წარმოადგენს, ანუ თუ ჩვენ გვიყვარს ჩვენი ზრდისა და განვითარების შესაძლებლობები, შემოქმედებითი და სხვებთან ურთიერთობის უნარი, მაშინ ეს სიყვარული თავისუფალი ეგოიზმისგან და გვაიძულებს ვიცხოვროთ უფრო მაღალი ხარისხით. ეს სიყვარული არ ეწინააღმდეგება სხვების სიყვარულს, პირიქით მძლავრი საშუალებაა ამის კეთების. ისევე როგორც ყველა ტიპის სიყვარული, საკუთარი თავის სიყვარულიც უნდა ვარეგულიროთ და ვმართოთ ნებისყოფის საშუალებით. სხვების სიყვარული შეიძლება დაიყოს დედობრივ სიყვარულად, რომელიც ფუნდამენტურია, მას აქვს ხელპლად შეწირვის თვისება. Ამ დროს თავის საწყის ფორმაში ისავლენს დედის ცნობიერ ერთგულებას, ზრუნვას და პროექციას საკუთარი შვილის მიმართ. ეს ის ერთგულება, სადაც საკუთარი თავის უარყოფა სიხარულით ხდება. მაგრამ ბავშვის გაზდას თან ახლავს ჯანმრთელი დამოუკიდებლობის განვითარება. ეს დამოუკიდებლობა დედობრივ სიყვარულს კაცს გამოცდას უწყობს. დედის ერთგულება და სხვებად შეწირვის უნარი ურთიერთობის საწყის ეტაპებზე შეიძლება მიჯაჭვულობასა და ფლობაში გადავიდეს მეორე. ბავშვი ამას მაშინაც კი აცნობიერებს, თუ ეს არაცნობიერად ხდება.
ბავშვებს გულსკენს და აღშფოთებას იწვევს. Რაც უფრო მეტად არის ფლობის სურვილი შეპყრობილი დედობრივი სიყვარული, უფრო მომთხოვნია, რასაც შვილის მხრიდან უფრო ძლიერი ამბოხი მოსდევს და პირიქით, რაც უფრო მსხვერპლის გამგებია, მით უფრო ხანძლივი და ღრმა არის სასიყვარულო ურთიერთობები. Და აქ დიდი მნიშვნელობა აქვს ნებისყოფის გონიერ გამოყენებას. Მამობრივი სიყვარულიც განსხვავებულია დედობრივისგან, თუმცა პარალელურ პროცესს წარმოადგენს. Მამობრივი სიყვარული სხეულშეწირვაზეა დაფუძნებული და საწყის ეტაპზე იგი მატერიალური და სხვა ტიპის დახმარებით უზრუნველყოფს ბავშვს. Მოგვიანებით კი შეიძლება საკუთარი ავტორიტეტის დამყარების და მორჩილების მოთხოვნის ფორმად გადაიქცეს. ან მამა შეიძლება გაიგივდეს საკუთარ ბავშვთან და შეეცადოს ის საკუთარ ხატად ჩამოაყალიბოს, რომელიც ხშირად სამაგალითო ნამდვილად არ არის. სხვა შემთხვევებში მამა შეიძლება ზეწოლა მოახდინოს შვილზე, რათა მან მიაღწიოს იმას, რაც თვითონ ვერ განახორციელა მამამ. ეს არის უსამართლო და მიუღწეველი მოთხოვნა. Უმრავლეს შემთხვევაში ამას მოყვება ამბოხი, მორჩილების შემთხვევაში ბავშვი ამას საკუთარი სურვილით არაკეთებს, ანუ აგრძელებს მამის სურვილის განხორციელებას, მაგრამ საკუთარი სურვილი ეს არ არის. Და ფრუსტრაციის გრძნობამ შეიძლება არამარტო ხელი შეუშალოს მის განვითარებას, არამედ დააზიანოს ან მოკლას ადრინდელი სასიყვარულო ურთიერთობები მამასთან. Ну, სქესობრივი სიყვარული, ეს ფორმა, ამ სიყვარულის ყველაზე ცნობილი ფორმებია ვნებიანი, სენტიმენტალური და იდეალისტური სიყვარული, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია ინტელექტუალური ზრდისთვის და სულიერი განვითარებისთვის. ის არის და მას აქვს ინტელექტუალური, ემოციური და ფიზიკური მხარე. Თუ მარტო ფიზიკურია, ამას ასაჯიოდ განიხილავს როგორც საწამლავს. Სქესობრივი ურთიერთობა, რომელსაც ჩართული არ არის ემოცია, გონი, ეს არის ცალმხრივი ხახუნი. ეს იწვევს გახლეჩას. მეტრო მეორე მხარე არ მონაწილეობენ ამაში. ამიტომ ზოგი თვლის, ეს არის ორმხრივი მასტურბაცია, მეტი არაფერი. Ამიტომ ფიტავს. Მაგრამ იქ სადაც ემოციაც არის ჩართული, სადაც არის ჩართული გონი და მთელი არსებით ხარ მეორე ადამიანთან, ის პირიქით სასარგებლოა. არსებობს ზმური ალტრუისტური სიყვარული, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია. არსებობს იმპერსონალური, ასაჯიოლის მიხედვით, ეს არის იდეების და იდეალების სიყვარული. და ამ ერთგულება უანგარო მსახურებაში ვლინდება. თუმცა ზოგჯერ ფანატიზმში გადადის. ამ ფიქსირებული იდეათ იქცევა. ღვთის სიყვარული სხვადასხვა სახელით არის ცნობილი. ეს არის კოსმიური გონების, უმაღლესი რეალობის, უმაღლესი ფასეულობის, უნივერსალური არსების, რომელიც ერთდროულად როგორც ტრანსცენდენტურია, ასევე იმანენტური. ამ რეალობისადმი ღვთისმოსაობის, თაყვანისცემის და მსახურების გრძნობას თან ახლავს ამ რეალობასთან, ღმერთთან კავშირისა და მასთან შერწყმის მისწრაფება, რაც განხრთობის სახელით არის ცნობილი მართლმადიდებლობაში. ასაჯოლის აზრით, ისე როგორც იუნგის აზრით, ღვთისადმი ეს მისწრაფება არის თანდაყოლილი, ეს არ არის შეძენილი. ეს ინსტინქტია ჩვენი, რელიგიური. ის უმაღლეს წერტილს აღწევს მისტიკოსებში, რომლებიც აი ამ კავშირს ცოცხლად განიცდიან. მაგრამ ასაჯოლი აგრეთვე აღნიშნავს, რომ არსებობს სიყვარულის კარიკატურა, რომელიც კერპებს ქმნის, დღის კერპებს. ეს არის კინოვარსკვლავების, ჩემპიონების, დიქტატორების და სხვა ლიდერების ბრმა, ფანატიკური თაყვანისცემა. Შემდეგ ხაზს უსვამს სიყვარულის და ნებელობის ურთიერთობას. ა
Asajoli თulis რომ უკიდურესი არაზომიერი ნებისყოფა გულს მოკლებულია და მას ადგილი ჰქონდა ვიქტორიანულ ეპოქაში ინგლისში, რომელიც სიცივით, სისასტიკით და პირკუშობით გამოირჩეოდა. Მეორე მხრივ ნებისყოფას მოკლებული სიყვარული უსუსური, ზედმეტად ზნობიერო და უმოქმედოა. Მისი აზრით ფსიქიკურ რაშლობათა უმთავრეს მიზეზს წარმოადგენს ერთი მხრივ ძლიერი ნებისყოფის მქონე ხალხის სიყვარულის ნაკლებობა, ან სრული არარსებობა და მეორე მხრივ მოსიყვარულე და კეთილი ხალხის უნებისყოფობა. Ამიტომ აუცილებელია მათი სინთეზი, ინტეგრაცია. Ორივე უნდა ქონდეს, როგორც ხმალი, ისე თასი. Აი ეს ორივეა, ხმალი როგორც სიმბოლო ნებისყოფის, თასი როგორც სიყვარულის. Nu, უკვე თვით ეს სიყვარული და ნებისყოფა წარმოდგენილი ადამიანებში უკუ პროპორციულად, ანუ ვისიც სიყვარულის ჭარბობს, ის ნაკლებ ნებისყოფიანია, ხოლო ვინ ძლიერ ნებისყოფას ფლობს, სიყვარულის ნაკლებობას განიცდის და ეს დისბალანსი უნდა მოიხსნას. Უნდა მოხდეს ჰარმონიზაცია ნებისყოფასა და სიყვარულს შორის და ასევე ეს არის როგორც ჩვენ ეს არის ხელოვნება, ეს არ არის მეცნიერება. ხო, სიყვარულით ისეთ რომ დიდი მნიშვნელობა აქვს სიყვარულს აგრეთვე როგორც ფსიქოთერაპია ფსიქოანალიზში, იმიტომ რომ ამ სიყვარულის ანალიზით ტრანსფერი ხდება, ესე იგი აი ამ ურნალობის პროცესში ფსიქოთერაპევზე გადააქვს სიყვარულის ან სიძულვილის გზნობები. Ამის ანალიზის შედეგად, თუ ის ინფანტილურია, პაციენტი დაიწყებს ინფანტილურ დამოკიდებულებას ფსიქოთერაპევზე და ის მერე მის აღზრდელად იქცევა, ის უნდა გაანალიზდეს, აქტინ-აქტი აუტი დაშვებული არ არის, არ შეიძლება, რომ გააბას რომანი ფსიქოთერაპევტმა ამასთან. Da, ამის ანალიზით ხდება ადამიანის განვითარება და ნევროზიდან განთავისუფლება. Transpersonaluri სიყვარულის გზით ის ამბობს, რომ ერთ-ერთი ჩვენ შეიძლება განვითარდეთ და მივახციოთ აი ამ ზეცნობიერ სფეროს და ტრანსპერსონალური მე გავავიძოთ სქესობრივი სიყვარულის გზითაც, რომელიც აღწერილია ვაგნერთან, ხო, ვაგნერის მუსიკაშია, სადაც პიროვნების ყველა დონეზე ვლინდება სექსუალური, ემოციური, ინტელექტუალური და ტრანსპერსონალური სიყვარული, ეს არის კომბინაცია, ყველა სფეროს მოიცავს. ეხა ბუნებაში არსებობს თუ არა? აი ერთუჯრედიანი ორგანიზმი, რომელიც წყალში ცხოვრობს, რომელსაც პარამეციო ქვია, მრავლდება უბრალო გაყოფით. ერთი უჯრედი ორად იყოფა, მერე ეს ორი კიდევ ორად და ასე შემდეგ. და ამ მარტივი გზით ხდება მრავალი ორგანიზმის წარმოქმნა. გარკვეულ ეტაპზე ეს პროცესი ჩერდება. Ზოგი პარამეცია თითქოს ცვლის განწყობას და იწყებს ერთმანეთთან შერწყმას, რაც არ წარმოადგენს რეპროდუქციული პროცესის შემადგენელ ნაწილს. პირიქით, ის აფერხებს მნიშვნელოვნად ამ პროცესს. მის მაგივრად, რომ გაგრძელდეს გამრავლების პროცესი, ეს ფაქიზი ორგანიზმები ერთმანეთის რეგენერაციას ახდენენ. აერთიანებენ საკუთარ რესურსებს და კურნავენ ერთმანეთის ქსოვილებს. შესაძლებელია ამ პროცესის აღსანიშნავად ყველაზე ადეკვატური ტერმინი იყოს სიყვარული. უფრო სპეკულაციურად რომ ვიფიქროთ, შეიძლება ვთქვათ, რომ მისწრაფება ერთიანობისკენ არსებობს სიცოცხლის ელემენტარულ ფორმებშიც. ის ანალოგიურია ღრმად ჩადებული მოთხოვნილებისა. ენჯელი ეძახის ამას ტენდენციას ჰომონომიისკენ და აღწერს მას როგორც ტენდენციას ადამიანში, რომლის საშუალებითაც პიროვნება მისწრაფის მასზე უფრო დიდ რეალობას დაუკავშირდეს, რომლის დროსაც პიროვნება სურს ეზიაროს უფრო დიდს, ვიდრე მისი ინდივიდუალური მე. და შესაძლებელია ეს პრინციპი ორგანული სიცოცხლისთვის იყოს თან დაყოლილი. Თქვენ იცით, რომ ჩინური მედიცინაც ჩინური ფილოსოფიის მიხედვით მთელი სამყარო არის სექსუალური სიყვარულით, ხო? იანი და ინი. ებრაელი მისტიკოსი და ეგზეკეტი ბახია ბენ აშერი წერდა, რომ არა მარტო პალმებს აქვს მამაკაცური და ქალური სახეობები, არამედ
ისინი არსებობენ ყველა სახის მცენარესა და მინერალებშიც კი. Minerale sexualoboze la paracop sabatai donul, mi-a dat sau cum este filosofos. Arabii medicinari de misticuri ipsina, tlidaro, romantiul, sicuarul, al ișc. Tamahase tebele, aramartu adamiane, mi se tare, mșoalaus, quelapers, dar se bubs, mineralul, elementarul, scenariul sau caroșiți. Misi arsi, miuț domelia, deși uți nobadi, holo axna, canmarteba, masupro bundoasctis. Sexualuri agrete metalebi. Kitwaze Romelia sau Cotesu Iaravi, poeti Ibn al-Rumi, pasuhos. Romelis Kargada, Galesi, Lehmlis, Mama Katsurda, Kalur Pirze. Arabebi Zahim Kriurkinas Djihahar, Mama Katsur, Holor, Kinas Kalus, Anit. Amest cosmiuri procese, arare Marto Adamianis, Tis Dama Hasia Tebele. Ea sicuarul este simbolul. Sicuarul este simbolul orice adamiani ahtens gasla sakutari tavidan, garet. Ea strapa gamohvide ganmartovebuli tsxovrebis sazurebidan da gaertiande sva arsebastan. Qvela drois mistikosi umaghles arsebastan ghmertan shertsbaze gaertianebaze laparakobs. Mare sheve moxte sva adamiantanats. Da, am dros i-a nebnen adamianul, sicuarul este terminus, magalitat kebata kebaši. Cristianul va ce am obsro, corține mi s-a idumul, a vor adamian s-a upar, sertmane, te igmerti arsul, si maradiul și tschorobe. Zara le miti teba ubral. Ubral, pe la verahce, se amă, se scoasă chitria. Tu rar izdrdeba este. Ai rogut să adleream sexualul, instinctis, cultivireba unda mohtes, a azdrda. Ehai, mucle ce vei hebi, ho, imas, sașiș roebe, psihopateps, sociopateps, da, narciseps. Narcisul ars tavisi garegnova, tavisi meara. Mas ar și uzde ar avea sicuarul. Și sicuarul și edzeps coltuis mugebas. Scrisi hargit unde ai os, scris hargit. Da, es mitchi kargat aris aghtserili, romnas uarqo pheria ekos siqvaruli rizgo gamoz gmerteba dasajes da mas tavisi gamosakholobashi uqvarda tsqalshi, anu garegnova, ras gare persona Jungis mekhel, ras garedan chans. Da gau ziarebeli siqvarulisgan maleo gardaitsvala, kholo misi sxeuli qavilat iktsa. Narcisebs aqliat konstant obyekt konstanturob. Es ras nishnavs, ro chven rodesat vejaqvebit galkol adamians. Is tsava tu moa, is maints ares chvenshi. Mat es ara akt. Is kreba sva una chanatsles. Ameton tvlis ro adamiani sva adamianis shesla shesadzlebelia. Anu რომ ადამიანები საყვარელი ადამიანების ჩათვლით ჩანაცვლებადია, არ არის პრობლემა. Თუ მე ის არ მომცემს იმას, რაც მე მინდა, ყოველთვის მოვნახავ სხვას, ვინც სასურველს მომცემს. აუტკივარი თავი, რატო ავიტკივო. მათ ემპათიის დაბალი დონე აქვთ. ტოვებს. Magram taragznoba ar sheuzlia, imitor ro tavis tavze orientirebuli. Statusis shechlis da dazinaurobis shemdeg itsvlian partners. Imitor ro ekhle es agar sheesabamoba chem status. Svaminda. Rogoz mankanas. Akhale ra mankanit dadekhar, ak tskhvenia shem profesori khvar. Svamankana gekadreo. Ai tii magaliti, sopo lamazi, cuiani, armatebuli, amomavali, varsclavi, juridiul companie, și rațuprodacinaurda, și e cuala ceațmuloba. Fergamus pe sațmeli, magadați cu tarul, mama casiunea, ganeia hlebina, mama casiți. Iscar curtier tova sinaciureva, opel sau aleptan, uble, zadic nenrum, iz dabrunebuli. Magram, ახლა ახალი მამაკაცები ყავდა, რომლებიც მის ახალ სტატუსს შეესაბამებოდნენ. Თუ თქვენი ექს შეყვარებული ნარცისი პიროვნება
ის აუცილებლად დაგიბრუნდებათ. იმისთვის რომ ისევ მომავალში მიგატოვოს. ო, არა, რა რაღაცნაირად. მაშინ უნდა დაუსვათ თავს კითხვა, მინდა თუ არა ამ პიროვნების დაბრუნება. ეს თქვენი არჩევანი გინდა თუ არა დაუკავშირდეთ იმ ადამიანს, რომელიც თქვენთან დარჩება, სანამ უკმაყოფილი იქნება თქვენით. როგორც კი უკმაყოფილო ეს ძალა. ნარცისის საკუთარ ეგოს გაძლიერებაზე ისევეა დამოკიდებული, როგორც ნარკომანი ჰეროინზე. თუ არა აქვთ რაღაც სარგებელი და სიამოვნება, ის არ გაჩერდება. თქვენ ჭირდებით იმისთვის, რომ პრიხოდი ქონდეს. რომ იგრძნოს კარგად თავი და... მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანი რა არის, რომ როდესაც თქვენ ტოვებთ მას, მისთვის ეს ძალიან ტკივნეული, ეს არის ნარცისტული ჭრილობა, ამას ვერ იტანთ. ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ აღადგინოს. აი თუ გინდათ კარგად ნახოთ ეს რომ არ იყოს ეს სიტყვები, ნახეთ ფილმი უდანაშაულო. ვისკონტის ფილმია. ნახეთ კარგად და აი ქარი ტიპიური. იქ უფრო ღრმად არის ათეიზმს რა მოაქვს. ხო? მათ პრეტენზია აქვთ, რომ დედამიწის ზურგზე საუკეთესონი არიან. მაგრამ თუ ამან არ გაჭრა, ისინი შანტას მიმართავენ, თვითმკვლელობის ან თვითდაზიანების მუქარასაც კი. მათი კარგად იციან, რომ პარტნიორს ტკივილს აყენებენ, მაგრამ ეს არანაღლებთ, რადგან მხოლოდ თავის თავზე ზრუნავენ. როგორც მონად ნადირობს ის, კი არ უყარხარ. დაგიჯეროს. მათ შეუძლია სასურველი სხვისგან მიიღონ, მაგრამ როგორც კი ეს შეწყდა, ისინი თქვენთან დაბრუნდებიან. შურისძებისთვის. თუ თქვენ მიატოვენ და გავა. ტყვილები მას ახასიათებს. ტყუის, სულ. მაგრამ როდესაც თქვენ მას ამხელთ, აქეთ დაგაბრალებს, რომ შენი ბრალია. დაშორების შემთხვევაში მათი მხრიდან უგუნური საშიშ აქციებისთვის მზად უნდა იყოთ. და მტკიცეთ უნდა იდგე თქვენ არაზე და ბოლოს მას მობეზდება, თავს დაგანებებს და სხვის ძებნას დაიწყებს. ერთი რამ უნდა გახსოვდეთ, რომ თქვენ ღირსი ხართ სიყვარულის, რომელსაც ის ვერ აკმაყოფილებს. ის ვერასდროს ვერ მოქცევთ იმას, რაც გჭირდებათ. რადგანაც, იმიტომ კი არა უნარო, მხოლოდ საკუთარ თავზე ზრუნავს. ეხა რითი ახერხებს ის სოციოპატი და ფსიქოპატი? პირველ რიგში იწყებს სიყვარულით ბომბარდირებას. წერილებს წერს, მესიჯებს, გირეკავს. უნდა რომ მოხსნას, ასე ვთქვათ. პირველი ტაქტიკა იწყება მისი ადამიანის შეფასებით. იგი ეძებს ღია, დაცულ ადამიანს, რომელიც თავგადასავალს და ახალს ეძებს ცხოვრებაში, მზადაა ცვლილებებისთვის, ვინც ოპტიმისტია და დანაკლისი ჰქონდა ცხოვრებაში. განუცდია სევდა, პატიება შეუძლია, მოსიყვარულია, ჯერა მეორე შანსის და სიყვარულს აფასებს, მეგობრობას აფასებს და ჯანსაღ ურთიერთობებს. აი ამას ეძებს, კარგად, რო შეისწავლის, მაშინ ის იწყებს, ასე ვთქვათ, შეტევაში. და როგორც მერე ის ეწებება თავის მსხვერპლს, აღარ ეშვება და დაზდევს. ის ეძებს გულკეთილ ხალხს. ის ჯერ მოგაჩვენებს ნორმალურად თავს, რათა გამოგიყენოს მომავალში. მისი მიზანია მიღება და აღება. და არა გაცემა. ისინი გაურბიან მხილებას და ცდილობენ პასუხისმგებლობას თავი აარიდონ. აკონტროლებენ ქცევას. ამავე დროს სოციოპატები მოსაწყენი, შეზღუდული, ადვილად პროგნოზირებადი და სულელები არიან. ისინი უგუნურები, ბეცი, უკიდურესი ფუსფუსია, ფანტასტიკური პრეტენზიები. დაამპარტავნობა. და ეს პატარა ხრიკები შავი უმორის ხაზზე გვაყენებს.
როგორ უნდა აიცილოთ თავი? როგორ უნდა მიიღოთ? დიდხანს არ ელაპარაკოთ. 10 წუთზე მეტი არ შეიძლება ლაპარაკოთ. ერთი. მეორე, კვირაში ერთხელ. შეხვედრა ხალხში. ცალკე არა. ის გაურმის ხალხში შეხვედრას. Muzeba informației, radamia starmoagias, este un gaigot. Mere da, uirdet tvaleps, mis tvaleps, mi-to e sahise uzlea, sahise ier sulis zalean, sahise gamumet webebas. Radganat mas se uzlea, tamașia ceaplule, ahmaulobis, da, ahmaulobis, sigur, scades. Soplio și colazi mumhiblavi sahia, cu zoța șehodras. Am misalme basapireps. Magram matisahi, eciu ani htevar, o să mat tamaș, hilebis, sași, robis, tinașe, de gases. Mati tamaș, hilebis, cam un jaldes. Dar odesați mati scenarit, horțiel de ba, o la peri. Matisahi, spieri, gamarjubul, iersi, zeus. Dar tu marți hteva, Sahe șișdă, Giorgio Hecim, copii Adamiani, Sahe zgăbulos. Amitom, suratit schișe, le-a da aparat, că de nații le tau șehe, de toalepsi. Anața urtiertă, toalepsi ugole, timp de toalepsi, deci cam o hată asta, martla suli sargea. E ca rogorul negamuițne, zerele, zedapirule șarmia. Igonem să reacțiem. Tu când garem ăsta în gagipucita, tu tiertul, ai sociopatis bralia. O la pe șache te psisero, când gamuț, imația dagațilu, să s-a tavisot gakhan, sco, dar așa o lis gnova argaacnia. Nu, ahasiate, zveraguli tau da smanda galate. Adamianem se hantere, se tmanetă. Iseti mi-e psalcele, rom, isini etmane se ebdzuian, concurenția și rom, misi aviare bustes. Ati nișani zogi gamokas, idealuri partneri. Dahmareba, tu gomareba și tu har, gaci rebu gomareba și gehmareba. Ahlobe scatsnobs. Avis ahlobles, ojahis tserebs, argmalavs. Bevs laparakobs momovalze. Qovltvis martals ambobs, rasats fikrobs da geubneba. Negativursats. Patis ktsems da zrunavs. Qovltvis gismes. Dominirebas araxtens. Și uzilea și iumoria, ca nu gagacinos, da, scorbi se se pare de gela paragos. Ai sari, se ti nișnebi, da, aia mi se duce izliat, a se tcat raționalurat, da, am carut, upro džansa lui urtiertova. Olșem tvași, taus, aicilet, psihopatan urtiertova. Arșeleva. Ის rar, e rar, psihopatul nu are țuleva. Te bolos este ti narativia, si varul și sahib. Mortmene Adamian si soț creșe neba dar te samothe de Giorgiohet e naha. Pirulat este Giorgiohet secuia. S-a dat gdzel, s-a dat uhat, gaz obil magidastan, mutsmene li halhi izda. Ისინი შიმშილისგან ტიროდნენ. Მან აღმოაჩინა, რომ ამის მიზეზი იყო მაგიდასთან ხდომ ადამიანებს ისეთი გრძელი დანაჩანგალი და ხელები ჰქონდათ, რომ ისინი საჭმელს პირში ვერიდებდნენ. Შემდგომ ის 60-ის ეწვია, სადაც მან მსგავსი სიტუაცია აღმოაჩინა, გრძელი მაგიდები უგამრიელესი საჭმელით, აქაც დანაჩანგალი და ხელები ძალიან გრძელი ჰქონდათ. Supris წევრებს, ისე რომ თავის თავს ვერ გამოკვებავდნენ. Მაგრამ ისინი გამძღრები და მოხენილები ჩანდნენ. Ისინი საკუთარ თავს კი არ აჭრებდნენ, არამედ ერთმანეთს აჭრებდნენ ამ გრძელი ხელებით. Ну, ეს არის
ნარატივში გადმოცემული ამბავი იგავი, რა? ვერ ვერ მოიფიქრეს, ხო? არ ადამიანი ვერ ფიქრობს, რომ რასაც გასცემ შენია, რაც არა. თავის თავზე ფიქრობს, გეგმავს, ხო? და ამას ასახებს რეალისტურ ფილოსოფიად. სწორფრობასთან დაკავშირებით თუ შეგიძლიათ, რომ გითხრათ. ხო, ნუ იუნგიანური ანალიზის მიხედვით ეს იმას რომ ეს აი რომანტიული ურთიერთობების დახვეწას გამოგვიძებას და აი მიჯნურობის გამოგვიძებას იწვევს. იმიტომ რომ არ ხდება ენერგიის ურთიერთობა ხდება ეროტიული, მაგრამ არ სრულდება ფიზიკური დაკმაყოფილებით, ხო? აკრძალულია, ტაბუა. ეს შუა საუკუნეების რაინდობაშიც იყო. იმიტომ რომ ყავდა ცოლი, მაგრამ ყავდა ქალი, რომელიც მას უყვარდა, რომლის სახელითაც მიდიოდა ომში. ხშირად ეს ქალი უცნობი იყო. უცნობი იყო, არ იყო ახლო კავშირში. ეს ხვეწდა მის აი ამ, ასე ვთქვათ, ქაურ საწყის. უფრო სწორედ ეროსის განვითარებას ხვეწდა მას და ამიტომ იყვნენ კარგი პოეტები, რაინდები, ზოგი. ამან წარმოშვა გარკვეულწილად ტრუბადურები, მენესტრელები, ხო? ამიტომ პოეზია. Tu mama kacis anima tsarsdga rogorts shvenieri an kals moakes kho anima romelits shen an elenas sakhit gezleva mashin shen estetiuri tvalit uqureb qvelapers oda tu is magali erosia shen shen nazarmoebit shekna didi imito is khedavda ხატვარი რას ხედავს? არ ვიცი მე. ზოგი ამბობს, რომ თავარია მხატვრობაში, რომ გამოხატო კარგად. და რა ისი რაც ხედავ? რასაც ხედავ, ლიტერატურა არისო. შინაარსი, რა მნიშვნელობაა, კარგად კარგად ჩაჯდეს და. მაგრამ ხო, მაინც ხედვა რაღაცას. ხო, ის მარადიული თვალით უყურებს რაღაცას, უფრო ისეთი თვალით, რომელიც შენს გაყურებინებს და გასწავლოს. ამიტომ ის არ არის იაფასიანი ეროსი. როცა იუნგს კითხეს, რომ მაღალი ეროსი რა არის, ტაჯმახალი ეროსი ვთქვა. ძალიან კრიტიკულად იყო განწყობილი ინდოეთში, რომ იყო, მე დაწერა, რომ რა უნდა გვასწავლოს ინდოეთმა. და წერს პირდაპირ, რომ ჩვენი ტანსაცმელი, ეს არის 39 წელს თუ რა დაწერილი, შეიძლება 40-იან წლებში. აშკარა ნიშანია ჩვენი სექსუალური ავადმყოფობის დასავლელის, რომელიც შედგება უსირცხვილობისგან, იმპოტენტების პროვოკაციისგან და სულელური მცდელობისგან ქალი და კაცი გაათანაბრო. უფლებებში კი არა, ერთი და იგივე, აქიდან მიდის ტენდენცია. ხო? განსხვავება არ იყოს, მაგრამ თუ განსხვავება არ იქნება, ტოლვა როგორ იქნება? თუ გოგოც მოიქცე, ანუ მოდის ისეთი საშუალო ფენა, არც კაცი, არც ქალია. კაცების ფემინიზაცია ხდება და ქალების მასკულინიზაცია. სადღა უნდა იყოს ტოლვა იქ? ეს იმიტომ იყო მომაკვდინებელი ცოდვა, რომ თანდათან ჩაქრება ეს ტოლვა. ენერგია მოგაკლდება, ინტერესი დაგიქვეითდება, ხო? ამიტომ ის წერდა, რომ ეს არის სექსუალური მიზიდულობას ვერ ახსნის მეცნიერება, ეს არის დემონიო, რომელსაც მეცნიერება ვერ დაეუფლება. ამიტომ პირიქით უნდა გაუსვათ ხაზიო განსხვავებას, რომ ტოლვა დარჩეს. მაგრამ ეხა თანამედროვე ანალიტიკოსები მოძელდა ძველი ხედვა. მაინც აი ამ დროისული სკვეთების, დროისული ზეგავლენის ქვეშ არის ბევრი. ამიტომ განშტოებული ახალი ხედვა იუნგის, ზოგი ტრადიციულია, ზოგი თანამედროვეა, რომ ცდებოდა, ეს არ შეიძლებაოდა ესე და ეს ვითარდება. აი, იმიტომ ფსიქოლოგია იმდენად ბევრი მიმართულება საინჟინოა, იქ ერთ კაცს ვერასდროს ვერ აღარ არის. აი ეს დრო წავიდა, ესე დიდი ერთი ფსიქოლოგების ფიგურების დრო. მე
Dam, ce va tot, șelul. Arsenal Kurnalobis au reforma, horod sa sa damen, mai ci sunt am Kurnalobis, da, și zlo parola de sunt Kurnalobis, ne masho, an visorum artisotis. Adamians. Terapeut. Psiholog, ho, psihoterapeut. Psihoterapia scurs. Echa mi mai intereseps narcise bișem trova, și horom lobi ci infantilor si horulis obiecte, subiecte, biarien. Mai intereseps a este parulim Kurnaloba, mazeram de net. Anu ai tkuat, mase mushaobs psihologiura da adamiani, mis tamostorebaze pchalebshi tkuat. Akhlobeli, ara psikhologi, natisavi. Ara psikhologi da akhlobeli. Ertat akhlobeli. Ai tkuat, sheqvarebuli, romelits aris psikhologi da surs rom gamoastoros. Ho. Aghmoachine uetsrat. Cel puțin nașevrieni urtierto bicișen, te croșe niște coare poliari snarcis. Dar nu, tu ai nechamet cu într-o arginte dar agat să miat, ove dașe șem de carșeit, tu le pe magram. Nu trevandel trescuala gogomitiu, strâm tăt cum este atidan scrai. Seti aserom tu șem de cășcă, tobi argox garantiero imastan atar, mă cîte stau. Nu, coșe ce urli te mari, da bari amas gama vasore, bă picro. Tu șem, tu e, bucătăra, tu e ramden germem, tare gamot stile ba ga. Așenet, gaketet, ai rogos narcomani. Narcomani, bi gamasore, bi sai ce mi colega. Bevri, ia, incurne, ia. Ce-am zis, tumca, hvale și uzlie, da, ne uz. Și uzlie, princip și. Haraketet. Ai ha, ai vet raris, narcisi da, esteti forma psihopatis, rari psihopatis, e hasuia tobrivi anomalia, romele ciamuk alibebulia, dăm telic horevis gama lobași aset cu atrceba. Dar rau cot mașina se te damie, nepsi, ca uricot. Ara, una și ezgudă, tavisi mașini, narcomanul se rau cot. Urnaloba efecturia, am de ja. Rațchi și moi râs, panta punti din curne pe ea. Cadeți o trebuie că tu nu da mi-e rot, iba tona magram. Tavaria e ham, tele medicina, medic prevenție. Nu azi de ese narcise, da psihopat. Mi-a rauzur de el. Și el prinze iar are la parac. Anu, scole și amaz reagire bona e cos. Scolidan, vimidan, ojahidan. Ojahidan, atunci ojahidan și treba narcise. Pro biologiuri a dava de barare. Este anomaliuri azi de degea. De da mi se pasă să îmi spun. Nu e ca ucoa, e chiar mult. Chiar și cu ce am ucoa, e bine psihotipia. Da e ca ucoa, și oblistui sragați. Cât harare, realistul cât harare. Anșuieli zâme tu arăt că. Tu ai unde să adot adamian, tân concretul adamian, tân. Chiar mas mai cât chiar. Tu unde să adot erthel. Ma ati atajie rara. Tu ești adamian, mă scuze, nu e va gagi cine, infarct, da. Tu ești gada să ați scoate. Pardon? Ara, tana damă că e de bulă bacuia, mă. Anu, narcomanis, ojahi, ari tana damă că e de bulă, da, e masi să te uiți. Am șeile, bat, cu un ceaie, bat, narcistul omși. Mai îți gamu gasore. Te gomie, e de șuela chiară. Ho, ai nahetu al mesin gamu gaketo, ce îmi gzaze gataro. Ce mi-e burat gada gacheto? Mașina se ori narcisi se sare și hoedra. Romanza ers mi-e ori gada gacheto maune. Bravo, că nu l-a dat. Au sunat romesar și mi-e zile mai urtier tovar și uzlia. Ruce ubne vies, gitri alebs. Aken daga dana și aules. Dau și o taie sare aures. Tel sas romelis da la gheda. Mirem și uitat da și de voi cu tcheși. Romul cu arato kenies. Ai hășenies un amit, hrame, e? Și gitri alep, și se roacă dacă da nașa ulep, da? Anu, Giorgio Heta Tikceva, este ti tsoreva. Mașit geva sa gitu, minda mea, este oara. Mașit cu e nahe drahteva, ara.
A gasa analize. Iknev deda gertveba tken matan matan urtiertobashi ro ginda shuls qualmia to. Kho? Is tkeni shvili ar ari. Ara, gangvet ar arsebobs eklesia da epidemia ar arsebobs tu ra. Ara, ak rashoe tu shen arsebobs sel, a? Badno? Amit sargeblobs is. Itsis ro ar miatoveb. Da agzelebs mo moparvas da ushot, tamars. Maits ar mimatovs. Ai bolojer vapatiot. Trotsa shen Amas gadauketav, ik mashin sheleba gamosordes. Raz, taushe tamashovde puls azlev. Valeps ikhti, mis valeps. Rato ikhti valeps. Avides sikheshi ra mokta. Rato ikhti. Tu gaqida erti, kmars impakti ak, imis shemdeg rats shvili tamashovs. Tavisas ki arageb, ojakhidan gaq. Radkma unde? Cu ala concretul, ce nu trebuie să fie concretul ii magalitie mare. Tu cei mei kitre vitro. Radkma roșia, geule vitro. Are șansi, rogot narcomans. Este șansia gamosul. Are un narcoman, rogot da nebestav. Dar masobrivat, rogot șuntireva, este arteva. Vitro mai înseamnă zile, psamas. Anu, rogor, acest infantiluri toare, adamiani rogor ușe rogor gamoasole. Psihoterapia ze arivlis, arivlis. Tu cum poți da ca harjine să arivlis? Iristui sici, gătui s rochoviare armișvela. Ragina, dau de odi toare, rasmerci, armișvela, iz arvarga, ichne turkeci cauve conot. Ar America șia. Ati ata se vise scot, ik cava, ik hit, ik hat, ga, ketep samas, da? Ari magalite psihoterapeute, vero, mle vis magalite tambo, bero, eha rasia sa akme, tu da sa vleci ik puls, șobel jaruhtis. I si htis tavi simit, tu gibe sa akl deba. Tezi mi tu ari vlisis, tu mașini vlis, tu gamus toreba unda. Uite, ai tu dreși ce ar deva, dar sfac zaharak. Și ești uhteva, dar o să ac miulian, da, imedim ac mai zi. E că ar arși, că e n-am datul să am să acolo sunt. Mai interesant să nu soțiumi standard abdul nu gazele scoală scoală. Am dat vigoa, că se rotcot. Incest, tăia ca și rebit. Ai o argumentație, incest, este concretul și un problem ca am tineri să vă închidhoz. Ați spus că ari argumentele, ari sigurul. Da, ari și tu se incestea, dar ima tu se ara. Mergul ne-a prea lipsit atare. Chi ara are? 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 Cine kitchoară are, rogor davane bebe. Am și tu și argumente are, ce am tis proteste are, ho, e scolo pe roța și informația mi bebe, cam și ta proteste, ta trem de maxes proteste, ma că mi se sare e sigurul ei, i se vă rogor ce am tis are mai os proteste, homosexualul ei urtiertă, ma că mi se sare argumente, i se mai pisuhoas. Am și tu și ei amor tema se ha se va cauși repșeleba, magram. Argumentea Oliver Șantroși ar fi coro de ho, a fi de cauți. Eta ați horo, be? Eta dați horo. Nu, a fi șeleba. Ha?
Ac, rășor, să aprangeți ce aud, nu, dacă urcinte. Bănu, aragăța, ești scolă pe seul iapă. Pădănu? Mi-e gori tamașul, să aragăța. Avideți, uți hoi, ce hoi, tu aca, ești ce azi gaduiva. Are merce, o să. Catolicova mi-i gos. Pădănu? Am sigurul de, da, și o buleare, tu ara. Sad. Norma, scansează cultura. Psihiatria chiar. Cultura și sadat este normativă, băi, apelia da să șurubie. Mara, mi-arăți să te cultura să azi de dastan șele, băi, să ar șele. Pizza șurubie, smocana șele, băi, solat, nu guni, catolic eftan șele, băi, da, arab eftan șele, băi, da, ese. Chivatul. Eu, mem guni, șele, da, tu să ai tot racuia. Isare canoni argzalas, randeni a vorbit monod, da, canoni tu argzalas și uzi la dacurcindes. Mar ax sva tema, ax is amit rassam bosru, mes sadav tschovrob, sadats igzaleba siqvaruli. Ara, ara. Aba? Kavshiri, zeda pirvoli kavshiri siqvarulis, anu protesti, rotsa. Protesti kho gaguchna informatsiis miraqisas. Ara, ra protesti. Rado gamiște. Chventan miuqevele, imatan misaqebe rado. Protesti rado gamiște. Ha? Nu șele parse pentru care. Nu știu, e aplicație să te poți să credești care să faci. Ha? Ერთი არო ფსიქოანალიტიკურად რო თუ ვიმჟელებს ეს ადამიანი ნათესაურს ვერ ცილდება. Დედის კომპლექსი შეიძლება ჰქონდეს ძლიერი. Დედის კომპლექსი არ არის დედა. Დედის კომპლექსია ჩემი ოჯახიც. Ანუ სისხლით ნათესაური კავშირი, ხო? ინცესტის შემთხვევები არის ხო? Მაგრამ ეს ინცესტია, ხო, ეხლა გააჩნია სად. Თქვენ ხომ უნდა გაუწიოთ ანგარიში იმას. Sunt schorot. Icaur cultura, sadat, icaur cultura, sadat, cultura și schorot, icaur ce se vei hona daicva. Magalitat, romeni, vați cu anași, a zis, anași stare baze, are tahleta. Anași ar sarcea vide pe. Ho? Da. Sicuarul e atvoara, arvici. Și eleba sicuarul e arali. Și eleba țoele sunt govos. O și eleba. Შეიძლება სხვა ვერავინ ვერ ნახა და მასთან დარჩა. Ანუ ესე ზოგადად პასუხის გაცემას გამიჭირდება, სანამ იმ კონკრეტულ შემთხვევას არ შევისწავლი კარგად. Მაშინ შემიძლია გიპასუხოთ, ხო? Მაგრამ ორივე ვინ იყო ინიციატორი, იცით? Ვინ დაიწყო ეს? Ho, ce bătăi? Tu mă întrebi de ce scuze obișnuiesc? Ha, răsărit băiețul mai mult și ați tăiat din a da ați trebuit. Și asta obișnuiește de gata, nu zgâuse păcate pixiuri de băi, Ara, aici se răsărit doar. A biologiura te zis de da zetski. Ara, e goițime. Magra, ai zigzale bă, băușo bidan. Te tu ara li tabu cargat. Agzalva, ეს გეკნება. Aba, tu mogdi შენ რომ მამაშენს კლავდა, გესიძრება დედასთან. Ინცესტის თემა ეს. ყველაშია, მაგრამ იქ სადაც აგძალულია და ეს გადალახე მოწმდი შენ დედას ევროპელი ფსიქოანალიტიკოსებისთვის ორი ტაბუ არსებობს. Sacralure, ინცესტი არ შეიძლება, კანიბალიზმი არ შეიძლება, მკვლელობა არ შეიძლება. Მოჭა. Ეს არის პათოლოგია. Nu știu dacă au șobașii a control, dar a fost un special. Control, dar a
Ხო და არ შეიძლება გარკვეული ასაკის შემდეგ ის უნდა დაწვეს გარეთ. საერთოდ ჩული ბავშვი როგორ თვალკეთებს? ცოტა ესე გავიგე, ითქვა რომ ის შეიძლება სწორად გავიგე თუ არა პრინციპში. აა რამდენად ლეგიტიმური არგუმენტია ამ შემთხვევაში სიყვარული იმისათვის რომ გაამართლონ ეს თავისი ესეთი ურთიერთობა რომელიც კულტურალურად მიუღებელია, ხო? Ну გასაგებია რომ ამ საზოგადოებაში ეს ინცესტად ითვლება, აქ მათ აქვთ ეს ურთიერთობა და ნუ ამას ხსნიან. შეიძლება კი ეს ლეგიტიმური იყოს, ეს სიყვარული როგორც ლეგიტიმური არგუმენტი ამ ყველაფრისთვის გასამართლებლად. შეიძლება რაციონალიზაციას თქვენ რასაც ამბობთ, მე იმით ვარ დავდივარ ინსტიტუტში რომ არათფობენ, იმას კი არ ამბობ რომ ეზარება. შეიძლება ამას აკეთებენ, ამას ქვია დაცვითი მექანიზმია რაციონალიზაცია. რაციონალურ არგუმენტებს უნახავენ იმას. რაციონალურად ხსნიან, ხო? ამართლებენ თავის აქციელს, რომ ჩვენ ერთმანეთი გვიყვარს. თავშოთ ერთმანეთი გიყვართ, ხო? წადით და სხვა კულტურაში მაშინ და იქ ჩემ შემთხვევაში თავისუფლება მეკრი. წადით და დაქორწინდი იქ და მიიღე მოქალაქეობა იმის და გააკეთე და მერე დრო გამოავლენს რამდენად უყვართ ერთმანეთს. ხო? აქ ზუსტად მაშინ რაც წამოჭრა და ახსენა ეს თემას, ხო? ამაზე არამინარ საუბრობს და პრინციპში რაც ახლა ვისაუბრეთ დღეს ზუსტად მხოლოდ ამ მხოლოდ ყველანაირ ფორმაზე იყოს სიყვარულის ლაპარაკი გარდა ჰომოსექსუალური ურთიერთობების შორის რა გზნობებით შეიძლება ქონდეთ. ახლა მე ყოველას თავის წარმოდგენა აქვს ამაზე ახლა ესე რომ ვთქვა, მაგრამ ანუ დღესდღეობით ეს მართლაც ისეა და ხშირად გვესმის და ნუ ამ აი ეს ინა თუ არა ეს რასიზამ ყოველ და ხშირად ამ ჰომოსექსუალური ასე ვთქვათ ორიენტაციის ადამიანებისგან შეიძლება ესე პირდაპირ არ ითქვას, მაგრამ მათ თავისი ურთიერთობა გაცილებით უფრო ესე მიაჩნიათ ამაღლებულ ურთიერთობა და მიაჩნიათ და ამტკიცებენ ამას კიდეც რომ მათი გრძნობები გაცილებით უფრო ღრმა არის. Ну ეს ცოტა ესეთ საკითხავია, საკითხია საკამათო, მაგრამ საკამათო კი არა, ну რა შეიძლება როგორი ფორმა უნდა იყოს ეხლა ჩვენ ამ ბევრნაირ ფორმაზე ვისაუბრეთ სიყვარულის რა შეიძლება ამას თავისი ფორმა მოუძებნოთ სიღრმის სიყვარული ჰომოსექსუალზე არ არის ერთი წარმოდგენა არ იწვევს ერთი რამ ბევრი იწვევს ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში არის შემთხვევა რომელიც აღწერილია ავსტრიელი ფსიქოანალიტი აბრაჰამის მიერ მე მგონი როცა პედაგოგს უყვარდება პედაგოგი რომელსაც შეყვარებული ყავს ქალი და დაქორწინდეს თუმცა ბიჭი რომელიც ძალიან კაი ბიჭია ძალიან კარგად პასუხობს მას უცებ ეს სიზმრება ეს ბიჭი ინტიმურ ურთიერთობაში ეს გაგიზდა ეს თემა არ მომსვლია მე რა ხდება მერე დაინახა რომ ეს ბიჭი რო ჩდება, გული უჩქარდება. მერე დაიწყო ბრძოლა ამასთან. ეს არის ნუ მე-19 საუკუნე ავსტრია, ბოლო. მე-20 საუკუნის დასაწყისი. მერე დაუწყო, მერე სინდისმა შეაწყინა ეს ბიჭი რაშუაშია. სეირნობდნენ ხოლმე, ერთად მიდიოდნენ სკოლიდან და ბოლოს მივიდა თავის შეყვარებულთან და რო ყოცნიდა შეყვარებულს წარმოიდგინა რომ ეს ბიჭია მისი ტუჩებია ნელ-ნელა ეწყება მას შეყვარების გრძნობა ძლიერი და ამას ებრძვის და მივიდა ანალიზზე ეს ითვლება როგორც დაუშვათ განკურნებული შემთხვევა რამას აღწერს აღმოჩნდა რომ ეს ბიჭი ძალიან გავდა მის დას. ძალიან. მისი შეყვარებული, მისი დის დაქალი იყო. და მე აი ამის შემდეგ, როდესაც ანუ მოხდა პროექცირება ის რაც ბას ვერ გაუბედა და დაბლოკილი ჰქონდა ეს. გადავიდა ამ ბიჭზე ახალგაზრდაზე, რომ ზუსტად ისეთი მანერები ჰქონდა, ქერა იყო, ღიმილი ჰქონდა, დის. და მე ამას ეს რო გაანალიზდა ყველაფერი, ეს ლტოლვა გაუქრა ამ ბიჭის მიმართ.
Amas da ძალიან გაგებით მოეკიდა, მიდიოდა სკოლაში და ამ ბიჭის მაგივრად ისინი დადა ეს მისი ძმა ერთად მიდიოდნენ, ასე ვთქვათ, და მოჩა ეს. Დაზე კი არ დაბადებია სექსუალური ეს. Მაგრამ ამოჩნდა რომ ეს გავს და იქ აი ამ ინცესტის თემა რომ წარმოშვა, იქიდან ეს ლიბიდო წამოვიდა და მოჩა ის გაწყდა. Ამ ბიჭის მიმართ აღარ ქონია, ასე ვთქვათ, არის შემთხვევები, სადაც მამაკაცი იწყებს სქესობრივ კავშირს კაცთან, იმიტომ რომ ეშინია, რომ ქალს რამე არ უქნას. Იყო აღწერილი შემთხვევები, როცა მოუკლია, რომ კაცთან ეს არ მომივა. ირჩევს ძლიერ კაცებს, სადაც ის ვერ დაარჩობს, ან ვერ უზავს, ვერაფერს. Ამის უკან დგას დედისადმი სიძულვილი, დედის მიმართ ძალიან ძლიერი აგრესია. ხო? ბატონო? ხო. ხო. ესე ერთ მნიშვნელოვნად არის აგრეთვე ის, როცა მამაკაცი მამის მხარეს იჭერს და უნდა რომ მამა დაიცვას, რომელსაც დედა ესე იგი ამცირებს და თუ მამა ძალიან რბილია, ალერსიანი დედა მკაცრი და მიუღებელი, მამის მიმართ უჩდება ეს ნაზი გრძნობები. და მერე შეიძლება ეს ჩაერთოს. Მაგრამ ის მივიდა იმის გამო, რომ ავსტრიაში მაშინ არ შეიძლებოდა, მამათმალური ის აგზალული იყო, სირცხვილი იყო. მაგრამ დღეს ანალიტიკოსმა შეიძლება არაფერი გითხრას, რა შეიძლება რასაკურავ გჭირდება, წადი და კონდეს ურთიერთობა რა შეიძლება. Ანუ თვითონ ანალიზი რით ინტერესდება, ნორმების შეცვლით კი არა, ის კანონმდებელი არ არის. Ის ინტერესდება რა ფსიქოლოგიური მექანიზმებით მოხდა აი ამ გზნობის გაჩენა, რა დეს ამის უკან. ეს ცხადია ესეა, მაგრამ მეორე ხრიხ ნორმებს ანალიზი არ უნდა ადგენდეს ეს ერთნიშნულოვნად. მაგრამ მეორე საკითხია, რომ ნუ მოცემულ შემთხვევას თუ განვიხილავთ როგორც წარმატებულ თერაპიულ შემთხვევას, ხო, სადაც ნუ რაღაც გარკვეული დაძლეული იქნა იმის ხარჯზე, რომ გაანალიზდა რაღაც ეს უკან რა იდგა და აღმოჩნდა, რომ ეს დაიყო სულ ხო არა, აღმოჩნდა, რომ ეს მისი გრძნობა პრინციპში იყო რაღაცა გადანაცვლება, პათოლოგიური იყო. თუ მაგრამ ეს ნუ განიკურნა ქვია, ხო, მაინც რა. ხო, არა, დის მიმართ არ ქონდა ამის მიმართ და იქ გამოჩნდა რა მის უკან რაღაც დგას. ხო, მაგრამ მე დასვამო, თვითონ ეს განცდა, ეს გზნობა, რომელიც უნდა გაუჩნდა ამ ბიჭის მიმართ, გაუქრა. გაუქრა. თერაპიის შედეგად გაუქრა. ანუ თერაპიული შედეგი იყო ის, რომ განიკურნა ამ რაღაცა გარკვეული ჰომოსექსუალური მიზიდულობისგან. და დღეს თუ ამას შევხედავთ ესე რომ როგორც დღევანდელ ხილად მართლაც ესე მიუდგებიან, რომ მე რა ეს რა ჩვეულებრივი ამბავია და ну არც არავინ დაუწყებს ანალიზს, ხო? ანუ გამოდის, რომ თუ შეწუხდა, შენი დანიშნულება დაეხმარო კაც და არა ის, რომ მას წესები დაუწესო, ხო? შენ ეხმარები მას, რომ გადალახოს ეს კონფლიქტები და არეუბნები შეიძლება, არ შეიძლება, ხო? შენ უფლება არ აქვს, რომ ქალს უთხრათ, რომ დაანებე ქმარს თავი. უბრალოდ ველოდებით. უბრალოდ გეუბნები, რომ ში მაგ მეორე საკითხი, აი მოვიდა ეს ადამიანი თქვათ თერაპევტთან, მოვიდა და ეს მიაჩნია, რომ ეს პრობლემა აქვს. ეს თერაპევტი კიდე თვლის, რომ არა ბატონო, ჰომოსექსუალიზმი ნორმაა და ეს არ არის. არა, თუ გეუბნება, რომ დამანებებინე თავი, რომ ასე უნდა დაეხმარო, რა თქმა უნდა. თუ გეუბნე, ხო. ხო, მაგრამ თქვენ ახსენეთ შემთხვევა, როდესაც დასრულ ასაკში გავჩინდა ტოლვა, ანუ მისის კეს წარმომადგენლის მიმართ და მას მიიჩნია როგორც გადახრა, ხო? მაგრამ როდესაც ადამიანი თავიდანვე მხოლოდ მისის კესის წარმომადგენელს თავიდანვე როდესაც აი მე მაგალითად მყავს გეი მეგობარი, რომელიც მოვკითხე თავიდან ბოლომდე ეს პროცესი და მითხარი შენ როდის მიხვდი რომ მოგწონს ბიჭები, მეთქი რა პირველი 6 წლის ასაკში შენ მიყვარდა ბიჭი, ну მე 37 წლის ასაკში შენ მიყვარდა ბიჭი და არასდროს არ მქონია არც ერთი კაცი 6 წელი არის, მაგრამ იქ 6 წლამდე ხო იყო мама დედა ბიოლოგიურად არის განპირობებული, ეს არა. ხო და აი მაგას გეკითხები ზუსტად. როდესაც არის ბიოლოგიურად. აა ბიოლოგიურად. ბატონო? როდესაც გადახრა და მიიჩნევს ამას, როდესაც მიიჩნევს ამას როგორც თავის ბუნებას, ბუნებრივ არს, ხო? კი ბატონო. ამ შემთხვევაში
განკურნების შანსი? Რა განკურნების? Არ უნდა განკურნება, რატო უნდა განკურნება? Ხო მაშინეს დიო იმით, რა ქვია, ჩაკუჭი და მოდი განკურნო. Არ უნდა, არა, არაფერი არა, კარგად აღძევს თავს. Არა, რას ნიშნავს გორო? თქვენ იქ რო აღმოაჩენთ? ბატონო? Რატო აქ ნაკლებობა? Ara, ara, imi zic așa de a la paracet. Tu de da, băușobi, ara, aris răvătșea garcoului geneticul își eleva moxtes, mar așa de aici ceva aici da, muzulant copnind. Aram, imi zic ni bravo, știi, anioțahii, hota, pălăni normaluri თავისით არ მუშაობენ. Ამ მაგალითად ვირთხების რაოდენობა, ხო? გადაიყვან ლიდერის პოზიციაში, გორმონების რაოდენობა იცვლება. ჩამოიყვან ქვემოთ, კლებულობ. Რა მიშველ, მე რას ვამბობ, გორმონების დონე არ არის დამოკიდებული ბრმა რაღაც მექანიზმის. Ის ცხოველებში პოზიციაზეა დამოკიდებული. Რომელსაც ჩვენ ვერ ვიჭერთ, ჩვენ რა ვიცით, 6 შვილიდან, 7 შვილიდან თუ 12 შვილიდან რა, ამიტომ ოჯახის კონსტელაცია ერთი და იგივე ოჯახში სხვადასხვა შვილი სხვადასხვა იმით ჩდება. ზოგი არის სასურველი, ზოგი არა. არ არის დედამ ერთზე გააჩნია ვისაჩენდა მაგალითად და ზოგ დედას გადააქვს დიდი აგრესია თავის შვილზე. Თუმცა ამას არ აღიარებს, არ ამბობს. სექსუალურად დედაც არის დამოკიდებული, როგორც ჩაისახება ბავშვია, რა? Კი ბატონო, რა სურვილით? დაუშვათ თქვენ გინდოდათ გოგო. ოცნებობდით და ბიჭი დაიბადა. მარია კალასის შემდეგ. Ну რა, და მაგრამ ეპრობეთ როგორც გოგოს. Ის იქნება როგორი. Რა თქმა უნდა, გოგოსავით ეს ისინი ან ხო? აი ხარო მოვიდეს გასინჯვასთან, გასინჯვაზე ექიმთან. რა გეკითხება ექიმი? შენ არა ყველაფერი ნორმალურად გავაჩინე, არაფერ არ დავიმე ზუზვაძლე. Ამას ხო არ იტყვის რომ მე გოგო მინდოდა? Არს კითხავს ექიმი ამას. გოგო რო მინდოდა ეს ფსიქოლოგიურად მეორე ბავშვი. ეპყრობი როგორც გოგოს. მაგალითად არის მამალი ქალები, რომელსაც ამორძალის კომპლექსი აქვს. Იქ ჩანს мама, რომელსაც უნდოდა ბიჭია, დაიბადა გოგო. გააგზელ ამ გოგოსთან ისეთივე ურთიერთობა, როგორც თითქოს და ბიჭი იყოს. Და ამ გოგოში წინ წამოწია აი ამ ურთიერთობების პერიოდში მამაკაცური თვისებები, რულზე დასვა, კანცი დააჭერინა, ყოჩაღი ხარ უთხრა, გინება ასწავლა. Მაგრამ ამას ხო არ იტყვის ეს პირდაპირ, რომ იცი რა მე გავაკეთე ეს და წამოვიდა შეიძლება ისეთი თვისებები რომ უკვე კაცებით არის, არ უნდა და ამას ახლა ეუბნება რომ შენ კაცს უნდა დაუწე და როგორ უნდა დაუწე, რა ზაპარაკო, გამაკლია. ხო შეიძლება დაუწე. მსგავსი პრაქტიკა არის რაღაც ქვიათ, აი როგორც არის იმაში ავღანეთში, აი ცნობილია ერთი, ეს არის ბაჩაბუზი, ეს არის ბიჭი, რომელსაც ნუ იქ ზოგადად იმის გამო ეს ტრადიციული კულტურა გარკვეულწილად ქალებთან არა ვთქვა ოჯახურ ან ცოლქრულის გარეშე სქესობრივ ურთიერთობა ძალიან ძნელია მოძებნო ქალი პარტნიორი და როგორც წესი პატარა ბიჭები არიან ამ როლში რომელთანაც ამყარებენ ერთის მხრივ და მეორეც მხრივ არის რაღაცა ქვი ამ კულტურაში არსებობს ეს როდესაც ოჯახს არ ყავს ბიჭი, ერთ-ერთ გოგონას ასე ვთქვათ, როლში, ხო, ბიჭი შვილის როლში ყავთ და ათამაშებენ ძალიან დიდხანს და მე ვუჭირთ ხოლმე საკმაოდ ხშირად ამ როლიდან გამოსვლა უკვე როდესაც ისინი ასე ვთქვათ, გათხოვების ასაკი მოძდის და ასე შემდეგ ეს პრობლემა არის. ეხლა ეს ნამდვილად ესეა, მაგრამ იქ სულ გააზრებულად ხდება, ეს არ ხდება არაცნობიერად ამ ყველაფრის გაკეთება, სხვა რაღაცა კულტურალური პრობლემა უფრო არის. მაგრამ აი ხა ამ საკითხზე რომ ნუ რატომ არის დაუშვათ. თქო შეხოს ჩვენ ვიცით, ნუ გარკვეული ბიოლოგიური სუბსტრატები გვინახავს, თქო, რომელიც განაპირობებს მასკულინური თუ ფემინური ქცევა ექნება ადამიანს. Ну ეს განსა ეს სუბსტრატი მიზეზია თუ შედეგი? აი ეგ საკამათო საკითხია.
psihoterapeutul, psihoanalitic, o să mai șeile, mai mici, nu e în rog, adam scoti mai în țaris, azrda, rogur sa seti, da. Urtier toba, nacoptan, istoria, imitorul Baușis, nacopze, telește în istoria Mokmedeps. Sadacen, ragunevgan, scobazehar, visacen, knep. Nu, es manieră cu psihologii, cu incites, cu nobili psihologii, cu pirul, cu manșem, cu igoseti teoria, cu azrdagana pirobepsis, miskesoprivicele, nu, asta e models, ksevis, da, aneseti, sitski chatare, nobili experimenti, se șemtrui, gamu video, proiect experimenti, ro. Odesat raga spatara bici tauziane sa skesu asta raga operatii ert salam de asa ksi raga operatii zara aromatabile operatii si etegat sruliat si emt hoibit mohta mischel si dam soblem si asta va zero aia si exiliat eha mașinari cu sașole baro aget ginat si emt cum si ezna kada aketet gogonat da azardet rugurz gogon da aketet ez operatii am soblem ez nobili pakti ada dalian ditxas diden rugurz gogos magram su probleme bi konda am bici da. Nu, bauș, prostul ăla, schesisi cu... Da, da, hlobi, sameti, sa sakši, odsat, gai, cu mere, șoble, bizule, boli, gahto, netkvat, mistui, roes, tabade, boli, rogul zbici. Da, mere, gada, scuita, titor, ara, nu, mi-a rovar, gugu, da, mi-a... Ikne, bi se bici, ta nu este upisali, au dat upisali zmanu, mere, șoble, bi bici, cu andrus, ho. Da, și în cum am visa, mi se tkvat... Artlat gaiketa operația, ce s-a zlebeli, gaiketa boli, oes, helahlas, ce s-a zlebeli, operația, taudane, hormone, calis, hormone, s-a zlebeli special, mama ca s-a hormone, da s-a tkunat, da s-a zlebeli. Da se știm de. Magrat, biologii, uri substrati, nu, cu arsebos, dar cu muslat copnis periu și ceamul alibe boli, iar romenii se agarit suleba, arsebos, timul fuli birtu, da, că de ramodel mi-e birtu, romenii se pasuhi, sunt gebelia, dar cu ultilat. Rogor tu zlieri surul biochimia, sulistoar, mi-ține bamaz verand kiceps. Ubralot ambops, rom amadam, dros, ahmočta e substrat. Eha modigav, squat, sota e se. Rasniš raz, ragizidavs, raz gaglia. Ho? Meore, mizidavs, armizidavs, merosam, scuria. Levinis dam sa hurebaes. Mie tsalik ar mizidaus, mie mi vistrapi miske. Imitor aramakes. Tu avigot homosexualul, ho? Iz mistrapis racarak. Imis, mara unda gansa shoebelia, ken albat gulismot koltis pasivur. Aktivur sara. Aktivuri homosexualoba arikits hebak. Iz maqurebe romelits ik gaapuchebs katmeba taktsebs imaz aravin ar eobneba roshen mamat mavali khar da homoseksuali khar es kurdebi subkulturashi sheileba mara sazogadoebashi ar aris sazogadoebashi vinme eto ubralod anu gakitskhuli ar ari zalian moitsat kho itsia ro homoseksuali ekhs aktivuria pasiuria kvarlapara kor. Ara, este tu care niți trebuie să cămăți. Ne găune vitro. Să sirți rare. Calat cteva. Dar a, mara tu ca sirți bi, a să sirți cuilo rare. Imagine, ho, ho, cați ha, și în cațeps, cați zrolci ha, rara ha, și în cali zrolci. Anu și în cațobar, da gicargi, a cealeps. Tu le ori vei, tu le va homosexualobat. Activuri de pasivuri. Ho, am agalit atârti icune neseti mezavi cațe, birom le biți, acuia, balet meistere bicune, mahat paule, midi odene, pulsart me odene, ațere odene, ata vești cult. Ima nimistui zroget harar, ce nisahar, dacă ar tauda tauși la ața.
მიხვდი. Მაგრამ იმისთვის რომ გეთქვა რომ შენ ხალის იმაში იწექი იმასთან მოკლავდა როგორ ვინ გითხრა ხო? ან აქ სასირცხვილო რა არის მიუღებელი რომ ხალათ იქცე. ეს პასიურ როლში გადახვიდე. ეხა ავიღოთ რატო ხდება ფსიქოლოგიურად ავიღოთ რატო ხდება რომ მამაკაცი რომელსაც ეს მამაკაცობა აქვს სხეულით ფსიქოლოგიურად არ არის მამაკაცი. Არ არის მამაკაცი, არა. აქ ეუბნებიან რომ ის თავის მამაკაცობას თავის თავში არ აღიარებს. რატო? მამამ დაუბლოკა. საზეზღარი მამა ყავს. მამაკაცები როგორ ხდებით ჩვენ? ჯდებით რომელიღაც უფროსი მამაკაცის ყალიბში. ბაძე, აბა რა, მოდელი. თუ მოდელი არ აგაქვს, რა ჩაჯდები? თუ ყველა მოდელი, რომელიც შენ გაქვს, საზეზღარია შენთვის, მიუღებელი. ხო, შენ ვერ გახდები, ვერ შეხვალ იმაში, ხო? ამიტომ ირჩევ შეიძლება, იმიტომ რომ ეს ხდება იდენტობა სქესობრივი ხდება გარკვეულ ეტაპზე, როცა შენ ირჩევ როგორი კაცი მინდა ვიყო, როგორი ქალი მინდა ვიყო და პროფესიონალური იდენტობა, ხო? ვინ უნდა ვიყო, ამას ირჩევს. ეს არ არის უბრალო რაღაცა, ხო? ამისთვის უნდა გქონდეს მოდელი. მოდელი რა არის? მე ესეთი მინდა ვიყო. ვიწყებ და მიბაძავს. მე ფეხბურთს რო თამაშო, ვიღოთ ფეხბურთს ბაძავთ. რომელი ტელევიზორში მაქვს ნანახი. არც ვიცნო, მაგრამ ფეხბურთის მოედანზე ბაძავდი. ხო, იმიტომ რომ აი ნახე როგორია, მიყვარდა ის. ჰომოსექსუალი ნახე როგორი მოძრაობს და იმას ბაძავდა. ესე ბაძავს აგრეთვე ხულიგანი ხულიგანს, რატო ბავშვი რომელიც ქუჩაში გადის და მიმოხრას იწყებს სხვანაირად, რატო? ეშინია. იმასთან იგივდება რომ თავისიანი ხდება მე. რომ გადალახოს შიში. ამიტომ აი ეს ფსიქოანალიზი ამას რომ ამ გაიგივების პროცესი არ ხდება. არ ხდება აი ამ ყალიბები არ აქვს ესეთი სასურველი და არ ხდება და ნუ იუნგის მიხედვით ეს არის რომ შენ იმის მაგივრად რომ შენი მამაკაცობა ხელში გეჭიროს რომლის სიმბოლო არის შენი ფალოსი. შენ სხვის ფალოსთან მიდიხარ. შენ შენი დაიკავე. რატო ვერ იკავებ? იმიტომ რომ პროექცირებას ახდენ. შენისას იმის მაგივრად რომ დაეუფლო ამას. სხვა ადამიანისთან ურთიერთობით ასე ვთქვათ ეუფლებ იმას. იმის მაგივრად შენ შენი კონდეს, რა თქმა უნდა, ხო? ექნება პროექცია, ამით ხსნის. საკითხი ეს დასაშვებია, დასაშვები. ეს დამოკიდებულია კულტურაზე. მისაღებია ეს თუ არა. იქ ექიმი ვერ იტყვის ვერაფერს. ხო, ექიმს შეიძლება თავისი პოზიცია ჰქონდეს, მაგრამ ის კანონმდებლად არ გამოდგება. ყველას უნდა უშველო, ხო? დიდი მადლობა ბატონო გესურს. დიახ.